ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ბედნიერი 17 ოქტომბერი ყველას დილა მშვიდობის მოგესალმებით. TV პირველი სტუდიიდან ბიზნეს მედია საქართველო და გიორგი ისაკაძე არაჩვეულებრივ გუნდთან ერთად იწყებს საქმიან ეთერს. ეს გამორჩეული ეთერია ყველა სხვა ტელევიზიებისგან გამორჩეული საქმიანობით. მოკითხვა ყველა ჩვენს კოლეგას, ვინც სისხამდილას შრომობს თავისი მაყურებლისთვის და მსმენელისთვის. ჩვენ კი ვიწყებთ ჩვენს მაუწყებლობას ბიზნესზე, ეკონომიკაზე, ყველაზე საქმიანი ჩვენი მაყურებლისთვის, მიუხედავად იმისა, რომ წინა საარჩევნო ბატალიები პრინციპში საფინიშო კვირაზე გავიდა, სამშაბათი დღე მიწურება და რჩება რამდენი შაბათამდე 4-ოდე დღე, იმისით რომ ყველანი წავიდეთ და ვიაქტიუროთ არჩევნებზე და ხმოვმიცეთ ჩვენ რჩეულ მერს დედაქალაქში თუ საქართველოს სხვა ქალაქებში თუ ადმინისტრაციულ ერთეულებში. წარმატებებს უსურვებს საქართველოს. მანამდე კი დავბრუნდეთ ჩვენ ბიზნეს თემატიკას. საგადასახადო სისტემაში განხორციელებული რეფორმების შესახებ მოხსენება საქართველოს პირველმა ვიცე-პრემიერმა შეერთებულ შტატებში გააკეთა. მე გუშინვე დაგკვირდით, რომ ჩვენ საკმაოდ სერიოზულ დროს დაუთმობდით შეხვედრებს წლიურ შეხვედრებს საერთაშორისო სავალუტო ფონდში და მსოფლიო ბანკში. მან პრინციპში კუმსიშვილმა ეს ყველაფერი სწორედ აი ამ შეხვედრის ფარგლებში გააკეთა და ეს არ იყო ერთადერთი შეხვედრები. სესია გახსნა საერთაშორისო სავალუტო ფონდის ფისკალურ საკითხთა დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ვიტორ გასპარმა. პირველი ვიცე-პრემიერის განცხადებით, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საქართველოში დაინერგა საშუალებიანი ბიუჯეტირების განხორციელების სტრატეგია. საქართველოს ბიუჯეტის პროექტთან ერთად ასევე წარდგენილი იყო საშუალო პერიოდზე გათვლილი საბიუჯეტო პარამეტრების პროგნოზები, რომელსაც ასევე ჩვენც ვიცნობთ, მისი თქმით, ანუ ამ შემთხვევაში კუმსიშვილის, იმისთვის რომ საზოგადოებას და ბიზნესს ჰქონდეს ნდობა აღნიშნული პროგნოზების მიმართ, ის უნდა გახდეს მეტად გამჭვირვალე, გასაგები და გაცილებით ინსტრუმენტალური. ჩვენ მნიშვნელოვნად გავზარდეთ პროგნოზების საიმედობა, განაცხადა დიმიტრი კუმსიშვილმა. ცალკე შეხვედრა გაიმართა საერთაშორისო სავალუტო ფონდის დირექტორთან და ასევე AFC-ის საერთაშორისო ფინანსური კორპორაციის ვიცე-პრეზიდენტთან. კონკრეტულად გავიარეთ ის რიცხვები და ის სტრუქტურული რეფორმები, რომელიც ჩვენ ქვეყანაში მიმდინარეობს და შედეგები, რომელიც ჩვენ გვაქვს. ჩვენ გვაქვს სრული მხარდაჭერა საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან ჩვენ სტრუქტურული რეფორმების მიმართულებით, ასევე მთავრობის 8-პუნქტიანი გეგმის განხორციელებაში და შესაბამისად 2018 წლის ბიუჯეტი არის აწყობილი სწორედ ისე, რომ მოხდეს მაქსიმალურად ეფექტურად უკვე ინვესტირება. ხო, თავად სესიას რაც შეეხება სამინისტროს ინფორმაციით დიმიტრი კუმსიშვილმა დეტალურად ისაუბრა ყველა იმ საგადასახადო შინაარსის რეფორმაზე, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს, ან სამომავლოდ იქნება განხორციელებული შედარებით საშუალოვადიან პერიოდში. პირველმა ვიცე-პრემიერმა ყურადღება გაამახვილა მთავრობის 8-პუნქტიან გეგმაზე და შესაბამისად მისგან მომდინარე რეფორმებზე, მათ შორის მოგების გადასახადის რეფორმაზე, რომელიც ბიზნეს დამატებით ფინანსურ რესურსს უტოვებს რეინვესტირებისთვის. პირველმა ვიცე-პრემიერმა ასევე ამ 4-პუნქტიანი გეგმის ფარგლებში ისაუბრა ყველა მახასიათებელზე, მათ შორის სივრცითი მოწყობის კომპონენტზე, რომელიც საქართველოში სატრანსპორტო გზის მშენებლობა რეაბილიტაციას ითვალისწინებს, ასევე ფისკალურ რეფორმებზე, რომელმაც ბიუჯეტის კონსოლიდირებას უნდა შეუწყოს ხელი. საინტერესო შეხვედრები დასასრულს უახლოვდება შეერთებულ შტატებში და ჩვენ ალბათ მოგვეცემა საშუალება, რომ საქართველოს პირველ ვიცე-პრემიერთან და ფინანსთა მინისტრთან ჰქონდეს უფრო დეტალური ინფორმაცია და რაპორტი იქ გამართულ შეხვედრებზე, რომელსაც საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები ესწრებიან და ასევე ცხადია, ამ შეხვედრებზე არის წარმოდგენილი საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე. ამასობაში გადავიდეთ კიდევ ერთ თემაზე, რომელიც ექსკლუზიურად მოიპოვა
ჩვენმა საქმიანმა დილამ და ბიზნეს მედიამ საქართველოს ჩვენი ანალიტიკოსების დახმარებით APM ტერმინალსი ფოთის პორტში დატვირთვას გაზრდის, დიახ, აი ესეთი განცხადება ვრცელდება. ჰოლანდიური კომპანია APM ტერმინალს 2025 წლისათვის ფოთის პორტის გადამამუშავებელ მოცულობას 5-ჯერ გაზრდის. APM ტერმინალსის წარმომადგენლის იგი სოფლიოში უმსხვილეს დანიურ მაერსკს ეკუთვნის. განმარტებით 250 მილიონ დოლარიანი პროექტი წლიურად დღევანდელი 9 მილიონი ტონის ნაცვლად 50 მილიონი ტონა მშრალი ტრანზიტული ტვირთის გადაზიდვას ითვალისწინებს. ბოლო წლებია ფოთში ტვირთების გადაზიდვები 9 მილიონი ტონის ფარგლებშია. ამაში შედის საკონტეინერო გადაზიდვებიც და ასე ღიაფერის ნავთობპროდუქტები საერთო ტვირთში 8%-ს იკავებენ. ეს არის 420-512,000 ტონა წლიურად. ძირითადი შემადგენელი შერეული ტვირთები და კონტეინერებია. ჯამში ფოთის პორტი ატარებს ფერად ლითონებს, რკინას, მეტალს, ნახშირს. მოკლედ, გაფართოების სამუშაოები შესაძლოა 2018 წელს დაიწყოს. პირველი ეტაპისთვის დაგეგმილია 2 წლის განმავლობაში არსებულ 15-ს კიდევ 2 ახალი სატვირთო ბერტი და ტალღის მჭრელებიც დაემატოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. ფინანსთა მინისტრი კი ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან ერთად, როგორც მოგახსენეთ, ამერიკაშია, ხოლო სოფლის მეურნეობის მინისტრმა საქართველოში დაბრუნება ნამდვილად მოასწრო. გუშინ 2017 წლის თველი საინტერესოდ შევაჯამეთ საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში, თუმცა ქართული მეღვინეობის გაცნობა ბროდოში გრძელდება. ღვინის ცივილიზაციის მსოფლიო ცენტრში მიმდინარე გამოფენის საქართველოს ღვინის სამშობლოს ფარგლებში ქართული ღვინის დეგუსტაცია პრეზენტაციები გაიმართა. ღონისძიებებს 100-მდე სტუმარი, ღვინის მოყვარული და პროფესიონალი დაესწრო. დეგუსტაციაზე ქართული ყურძნის ჯიშების მრავალფეროვნებაზე, მევენახეობა მეღვინეობის 8000 წლიან უწყვეტ ისტორიასა და ღვინის დაყენების ქართულ ტრადიციებზე მსჯელობდნენ. 50,000 მნახველი უკვე ეწვია მას და საკმაოდ აღფრთოვანებულებიც არიან. ძალიან პოზიტიური გამოხმაურებაა, როგორც მედიაში, ისევე თავად დამთვალებლებს შორის. გარდა ამისა, საქართველოს ორგანიზებას უკეთებს, გაუკეთა უკვე რიგ კულტურულ ღონისძიებას ორგანიზება და ასევე იგეგმება გამოფენის დასრულებამდე ასევე რიგი კულტურული ღონისძიებების განხორციელება. ქართული ღვინის გამოფენა ბორდოში ჯერ ისევ გრძელდება. ამასობაში კი Discovery Channel-მა ძალიან მაგარი არხია ეს დარწმუნებული ვარ, ბევრმა იცით. ქართული ღვინის შესახებ ვიდეო რგოლი მოამზადა, აგერ ბატონო ეთერშია. კლიპში საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი მონაწილეობს, რომელიც ქართული კულტურის ღვინის დამზადების ტრადიციის, ქვევრისა და ქართული სტუმართმოყვარეობის შესახებ საუბრობს. ვიდეო რგოლში ტურისტულად მიმზიდველი ადგილებია ნაჩვენები, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული, გამორჩეულად პოპულარული ტელეკომპანიას კლიპი, აი საქართველოს შესახებ ევროპის სხვადასხვა ქვეყნის, მილიონობით მაყურებელმა იხილა და გაქვთ საშუალება რომ თქვენც ნახოთ ახლა პირდაპირ ეთერში. This is a combination of sun, soil and this is a harmony of everything together. There are a lot of interesting things to see and savor in Georgia. And Georgians are very hospitable people. მე მგონი პრემიერ-მინისტრობის გარდა გიორგი კვირიკაშვილმა ნამდვილად იპოვა კიდევ საქმე, იმიტომ რომ თითქმის ყველა კლიპში, რომელიც განსაკუთრებულად ტირაჟირებს, ან გახდა განსაკუთრებულად ტირაჟირებადი, სწორედ ის მონაწილეობს, არც თუ უსაფუძვლოდ, ნახვები საკმაოდ დიდია, განსაკუთრებით მე-6 მილიონის სტუმრის კლიპს და წარმატებები საქართველოს. ნახეთ ეს კლიპი, რომელიც Discover-ზე გავიდა, მართლაც მოკლეა და დიდი დრო არა, მაგრამ ამისათვის უბრალოდ საქმიანი დილა უნდა ნახოთ, მაგრამ დღეს ეს არ არის ერთადერთი, რასაც საქმიანი დილაში ნახავთ და თუ რა გველის კიდევ და საინტერესო სპიკერები ყავთ და თემები, მოდი ნახოთ საქმიანი დილის ამბავს. 17
ოქტომბერს დილა საქმიან ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. ნიკოლოზ გაგნიძე საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მონაცემთა გაცვლის სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი. დავით ქვათაძე კომპიუტერულ ინციდენტებზე დახმარების ჯგუფის მენეჯერი. გალტენ ტაგარტის ეკონომისტები ევა ბოჭორიშვილი და საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე. მარიამ ადამიანის სტუმარი ფაქტ-ჩეკის ანალიტიკოსი თეო აფსანძე იქნება. როინ მიგრიაულთან კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის ასოცირებულ პროფესორთან გავაგრძელებთ საუბარს. მაია სიდამონიძეს პროტრეველ ჯორჯიას მმართველ პარტნიორს პაატა რატიანი ექსპერტი სამედიცინო ტურიზმის საკითხებში ესტუმრება. სატელეფონო ჩართვით დასავლეთიდან გურიის გუბერნატორი მერაბ ჭანუყვაძე შემოგვიერთდება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რაღა თქმა უნდა ტელეპიროზე. სახელმწიფო აუდიტის სამსახური 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პარამეტრებზე დამატებით განმარტებებს ითხოვს ირაკლი მექვაბიშვილის უწყების შენიშვნები 2018 წლის ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალის გახსნის ოფიციალური ცერემონიალის თარიღის შესახებ რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრს ინფორმაცია არ აქვს. იაფი ფრენები ათენამდე დაბალბიუჯეტიანმა ავიაკომპანია ვიზეარმა ახალი მიმართულების შესახებ დაანონსა. ავიაკომპანია ქუთაისიდან ათენის მიმართულებით კვირაში ორჯერ ხუთშაბათს და კვირას განახორციელებს ფრენებს. ბედნიერი მოგზაურობა ყველას. ესეთი ამბავია. შევეცადეთ რომ პროლოგი ესეთი ყოფილიყო, რადგან ძალიან დიდი სტუმრიანობა და განსაკუთრებით სატელეფონო ჩართვები და სხვა კომუნიკაცია იქნება ტრადიციულად საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში, მანამდე კი აბა ეს ყველაფერი როგორ და ვის წარმოუდგენია ანა ლაპიაშვილის გარეშე ანა. მოგესალმები, დილა მშვიდობის. ყველაფერი და ყველა მზად არის საიმისოთ, რომ მოისმინოს არაჩვეულებრივი ინფორმაციები საქართველოს ეკონომიკაში, არა, სოფლიოს და საქართველოს ეკონომიკაში მიმდინარე მოვლენების შესახებ. გელით მაქსიმალურად შევეცდებით, მხოლოდ არაჩვეულებრივი ამბები იყო ჩვენი მაყურებლისათვის. აბა დილიდან შემართებით საქმიანად და მაქსიმალურად. პირდაპირ ეთერში ვარ. ბედნიერება. წლის მეორე კვარტლიდან ერთდროულად დაიქოქება ძალიან ბევრი პროექტი, რომელიც სერიოზულ დინამიკას მოიტანს როგორც თბილისის, ასევე მთელი ქვეყნის მასშტაბით, ამბობს პრემიერი კვირიკაშვილი. მისივე თქმით, მომავალ წელს ინფრასტრუქტურული პროექტებისათვის 1,8 მილიონი ლარი უნდა დაიხარჯოს. ამ მასშტაბური დანახარჯით კი მთავრობის მეთაური სამუშაო ადგილების გაჩენას პროგნოზირებს. სახელმწიფო აუდიტის სამსახური 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პარამეტრებზე დამატებით განმარტებებს ითხოვს. აუდიტის სამსახურმა 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის კანონის პროექტის შესახებ დასკვნა მოამზადა და ის ძირითადი საკითხებიც გამოყო, რომელიც ბიუჯეტის სრულყოფის და სახელმწიფო სექტორის ფინანსური მართვის სისტემის ფუნქციონირების გაუმჯობესებისთვის არის აუცილებელი. ამ საკითხთა შორის არის შეზღუდული მშპ-ს გაანგარიშებაზე მოსახლეობის ერთ სულზე ბიუჯეტის დეფიციტი, ინფლაცია, გადასახდელების წესის პროგნოზირებული მაჩვენებელი, რომელიც მცირედით ჩამორჩება ორგანული კანონით დადგენილ 30%-იან ნიშნულს, ასევე ეკონომიკური ზრდის და ექსპორტ-იმპორტის საპროგნოზო მაჩვენებლები. დასკვნაში აღნიშნულია, რომ ეს საკითხი დამატებით განმარტებებს საჭიროებს. Liberty Bank-ი გაიყიდა აქციათა 74.74%-ის წილის ნიდერლანდების სამეფოში დაარსებული კომპანიის European Financial Group-ის მიერ არის შეძენილი. გარიგების შედეგად ბანკის ბენეფიციარი მესაკუთრეები ირაკლი რუხაძე, ბენ მარსონი და იგორ ალექსეევი გახდნენ. ინფორმაციისათვის 13 ოქტომბერს Liberty Bank-ის აქციებზე მსხვილი გარიგება დაფიქსირდა. არასაბირჟო გარიგებით ბანკის 3 მილიარდზე მეტი აქცია გასხვეს და რაც ბანკის 58.18%-ია. გარიგების ღირებულებამ კი 83 მილიონ ლარს გადააჭერბა. შედეგად თითო აქციაში 0.25 ლარია გადახდილი.
დაბალბიუჯეტიანმა ავიაკომპანიამ ვიზიარმა ახალი მიმართულების შესახებ გააკეთა განაცხადი. ავიაკომპანია გეგმავს ათენის მიმართულებით ქუთაისიდან კვირაში ორჯერ განახორციელოს ფრენები, ეს იქნება ხუთშაბათობით და კვირას. რეისების შესრულება 2018 წლის 17 მაისიდან დაიწყება და მთელი წლის განმავლობაში გაგრძელდება. ბილეთების შეძენა კი 53 ლარიდან და 99 თეთრიდან შესაძლებელია ვიზიარის ვებგვერდზე. 2018 წლის გაზაფხულიდან შეგახსენებთ, რომ ავიაკომპანია ახალ თვითმფრინავს ამატებს ქუთაისი და პრაღის, პარიზის, რომის და ბარსელონას მიმართულებით ფრენების განსახორციელებლად. კომპანია ედელინგი კი ახალი ტექნოლოგიით კაკლოვანი კულტურების გადამუშავებას იწყებს. კომპანიამ რამდენიმე დღეა რაც ხოში საწარმო გახსნა და პროექტის საინვესტიციო ღირებულებამ 8 მილიონი ლარი შეადგინა, რომელიც უკვე 80%-ით ათვისებულია. დარჩენილი თანხით კი იგეგმება უკვე ტექნოლოგიური ნაწილის გაძლიერება. ედელინგი გერმანელი ინვესტორების მიერ დაფუძნებული კომპანიაა და სამიზნე ბაზარით შესაბამისად ევროპა და განსაკუთრებით გერმანია გახლავთ. პარტნიორები შორის კი შვეიცარია და დანია სახელდებიან. ედელინგმა ნედლეული პირველი პარტიით გერმანიაში უკვე გაიტანა. გადამუშავებული თხილი კვლავ გერმანიაში ექსპორტირდება და როგორც კომპანიის დირექტორი ამბობს, გადამუშავება ნედლეულის გაკეთილშობილებას გულისხმობს, რაც თავის მხრივ ლაზერული და სხვა ტექნოლოგიების დახმარებით პროდუქტის პრემიუმ კლასში აყვანას და ევროპული სტანდარტების მიღებას ნიშნავს. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ზურაბ ალავიძე ახალი მეტრო სადგურების მშენებლობას არ გამორიცხავს. როგორც მან საქმიან დილასთან აღნიშნა, ამ მიმართულებით ქართული ოცნების მერობის კანდიდატთან ერთად მუშაობს და ის ამბობს, რომ ამ ეტაპზე შესწავლის პროცესშია სამგორის მეტროს აეროპორტთან დაკავშირების საკითხიც. ჩვენ მუშაობთ ამ მიმართულებით. ჩვენს კანდიდატს ბატონ კახას საკმაოდ კარგი პროგრამა აქვს ამ მიმართულებით და ჩვენ ამ პროგრამას განვახორციელებთ მათთან ერთად. ეს პროექტი დეტალურად არის შესასწავლი, რა თქმა უნდა არის ამის საშუალება, სხვა მრავალი საშუალება არის კიდევ, ჩვენ კარგად შევისწავლით ყველა ჩვენ ხელთ არსებულ საშუალებებს, განსაზღვროთ ფინანსებთან არის ყველაფერი დაკავშირებული, რამდენად ღირს, რამდენად შეგვიძლია ამის აწევა და შემდეგ მივიღებთ გადაწყვეტილებებს. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალის გახსნის ოფიციალური ცერემონიალის თარიღის შესახებ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ამბობს, რომ ინფორმაცია არ აქვს. როგორც მან სატვირთო მატარებლების მოძრაობასთან დაკავშირებით აღნიშნა, ისინი წლის ბოლომდე დაიწყებენ გადაადგილებას, თუმცა როდის იქნება ოფიციალური გახსნა, ამასთან დაკავშირებით ალავიძეს ინფორმაცია არ აქვს. აზერბაიჯანული მედიის მიერ გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით კი ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალის გახსნის ოფიციალური ცერემონია 30 ოქტომბერს აზერბაიჯანის დედაქალაქში უნდა შედგეს. მათივე ინფორმაციით ღონისძიებას აზერბაიჯანისა და თურქეთის პრეზიდენტების გარდა საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებიც დაესწრებიან. ზუსტი თარიღის ინფორმაცია არ მაქვს მე სამწუხაროდ, მაგრამ ვიცი რომ ძალიან მალე სატვირთო მატარებლები დაიწყებენ წელს სატვირთო მატარებლები დაიწყებენ ამ მიმართულებით მოძრაობას. ვიცი ზუსტად რომ თურქეთში საქართველოს გავლით თურქეთში იმოძრავებს სარკინიგზო ტვირთები. კომპანია ფერი მუნიციპალური განვითარების ფონდის 27,876 მილიონიანი კონტრაქტი მოიპოვა. ამ კონტრაქტის ფარგლებში კომპანია გუდაური კობის საბაგირო გზის პროექტირებას, მოწოდებას და მონტაჟს განახორციელებს. სამუშაოები კი 15 თვეში უნდა შესრულდეს. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია ყაზბეგი გუდაურის სამთო სათხილამურო კურორტების დამაკავშირებელი 7,5 კილომეტრიანი საბაგიროს ინფრასტრუქტურის შექმნა და მთავრობა ამავე დროს განიხილავს შექმნას ერთიანი სათხილამურო სივრცე, რაც გააორმაგებს ზამთრის კურორტებზე ტურისტების რაოდენობას. მთის კურორტების განვითარებისათვის ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება, კერძოდ ერთდროულად სვანეთში მიმდინარეობს მესტიაჰაწვალის დამაკავშირებელი საბაგიროს მშენებლობა, 1200 მეტრის საბაგირო იქნება ღია სავარძლის ტიპის 6-კაციანი. მესტიაჰაწვალის საბაგიროს მთას და ცენტრს დააკავშირებს ის ერთმანეთთან. სვანეთში ასევე გაკეთდება მცირე ზომის საბაგიროები და ასევე დაგეგმილი არის, რომ ხელი შეუწყოს ამ ყველაფერმა ადგილობრივებში სათხილამურო სპორტის პოპულარიზაციას. ბაკურიანის ისტორიაში კი პირველად გაკეთდება კოხტა მიტარბის გადასასვლელი სათხილამურო გზა, რომელიც მნიშვნელოვანი პროექტი გახლავთ. მიტარბის ასევე დაემატება ახალი სათხილამურო გზები და კურორტ გოდერც ემატება მოძრავი ხალიჩა და ერთი მცირე ზომის საბაგირო.
მოკლედ ზამთრის სეზონისათვის ტურისტულ ნაწილში აშკარად აქტიური სამზადისია და არა მხოლოდ ტურისტებისათვის, რომლებიც საზღვარგარეთიდან შემოგვერდებიან, ძალიან მალე დადგება დრო, როდესაც ადგილობრივებსაც შეეძლებათ, რომ უკვე ზამთრის საშვებულебო სეზონზე გადაადგილდნენ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში და თოვლის და სრიალის მოყვარულებმა შეარჩიონ საკუთარი დასვენებისთვის საუკეთესო ადგილი. მოკლედ, სანამ ეს დრო დადგება, გადავხედოთ სავალუტო კურსს, რა ხდება საქართველოს სავალუტო ბაზარზე, ამას კი გიორგი გაგვაცნობს. მოკლედ ეროვნული ბანკის ცნობით 16 ოქტომბრის ვაჭრობის შედეგად დოლარის ფასი 2.58 თეთრის ფარგლებშია, ევროს ღირებულება 2.93 თეთრი შეადგინა. აი, გუშინ კიდე ჩემ ძიძას უთხარით, ჩემ შვილების ძიძას, მე ჯერ აღარ მჭირდება, მადლობა რომ ძიძა 2.68 არის, შემშლია თურქულ ლირაში, რომელიც 68 თეთრი ფასობს, ფუნტის ღირებულება კი არ გამოგჭეთ 3 ლარი და 30 თეთრია. უცხოეთიდან ფულადი გზავნილები ეს კარგი ამბავია, ზრდის ტენდენციას ინარჩუნებს. სექტემბერში ქვეყანაში შემოსული ფულადი გზავნილების, ანუ საუბარია მთელი ნაკადების მოცულობა 124.400.000 დოლარი შეადგინა. ლარში, მეგობრებო, ეს დაახლოებით 307 მილიონი ლარია, რაც თითქმის 25%-ით მეტია 2016 წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. და აი აქ არის წარმოდგენილი ის ძირითადი ქვეყნები, საიდანაც შემოდის თანხები, რაშიც ანა ლაპიაშვილი შემეხიდება ახლა ამ ყველაფრის წარმოდგენაში. უცხოეთიდან საქართველოში ფულადი გზავნილების 92%, ანუ უბრალოდ 92.9%, ანუ თითქმის 93%, იმ 14 უმსხვილეს დონორ ქვეყანაზე მოდის, საიდანაც ასეთი გზავნილების მოცულობა სექტემბერში $1,000,000 ამერიკულ დოლარს გადააჭარბა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით ყველაზე მეტი გზავნილი დაახლოებით 40.700.000 ტრადიციულად რუსეთიდან არის გადმორიცხული და ის პოზიციებს ამ ჩამონათვალში და ცხრილში ართმობს. შეერთებული შტატებიდან დაახლოებით 12.600.000-ია გადმორიცხული, ისრაელიდან 11.600.000, აქაც პრინციპში პოზიციები უცვლელი გვაქვს. ევროკავშირის ქვეყნებიდან კი ჯამში გადმოირიცხა 38.800.000, მათ შორის 13 მილიონია იტალიიდან და საბერძნეთიდან, ესეც პრინციპში იმავე წილობრივ მაჩვენებელს აჩვენებს, რაც გასული თვეების განმავლობაში. შეგეხიდები ახლა ამ შემთხვევაში 2017 წლის სექტემბერში საქართველოში ინფლაციის დონე წინა თვესთან შედარებით, ანუ საუბარია 0.7%, ხოლო წლიური ინფლაციის დონე კვლავ სამწუხარო 6.2% შეადგინა. ალბათ ეს რჩება ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და მთავარ გამოწვევად ქართული ეკონომიკისთვის. ამავე პერიოდში საქართველოს სავაჭრო პარტნიორებიდან ყველაზე მაღალი ინფლაცია აზერბაიჯანში ფიქსირდებოდა და ის 12.9% გახლდათ. საქართველოს ეროვნული ბანკის მონაცემებით ინფლაციის დონე 11.2% შეადგინა თურქეთში, ხოლო უკრაინაში 16.2%. სომხეთში წლიური ინფლაციის დონე 1%-ია, ევროზონაში კი გასაშვალოებული 1.5%. რუსეთში ინფლაციის დონე სექტემბერში 3%-ს გადააჭარბა, 3%-ის ფარგლებშია, შეერთებულ შტატებში კი არასრული 2%, 1.9%. წლის აგვისტოში რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპმა საქართველოში წინასწარი მონაცემებით 4.3%, ხოლო 2017 წლის პირველი 8 თვის საშუალოდ რეალურ მასდამ 4.7% შეადგინა. ამაზე ყველაფერზე დეტალურად უკვე გალტენ ტაგარტის ექსპერტთან და ეკონომისტთან ევა ბოჭურიშვილთან ერთად ვისაუბრებთ და ერთადერთი ბოლოსკენ რაც შემიძლია ვთქვა, რომ ეფექტური რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის წლიური ზრდა მეორე კვარტალში შემდეგნაირი იყო ქვეყნების მიხედვით, რომელიც აქაც არის წარმოდგენილი: სომხეთი 5.5%, თურქეთი 5.1%, ევროზონა 2.3%-ით გაიზარდა, რუსეთი 2.5%, შეერთებული შტატების ეკონომიკა 2.2%-ით, უკრაინა 2.3%-ით. და მნიშვნელოვანი ინფორმაცია ასევე ყველა თითოეული ჩვენთაგანისთვის, ბრენტის ტიპის ნავთობის ფასმა $48 გადააჭარბა. ნავთობის ფასი ერაყისა და ქურთი სამხედროების შეტაკების ფონზე იზრდება. ყოველ შემთხვევაში ესე გადმოსცემენ რამდენიმე მნიშვნელოვანი საინფორმაციო სააგენტო ჩვენთვის. მათმა სამხედროებმა შეტევა
კირკუკში მიმდებარე საჰაერო და ნავთობაზაზე განახორციელეს. რამდენიმე კვირის წინ ნავთობით მდიდარ რეგიონში ერაყლისგან გამოყოფას დაუჭირეს მხარი, თუმცა მე მაინც ვთვლი, რომ მივაქციოთ ყურადღება უმთავრეს საუდის მონარქის პირველ ვიზიტს რუსეთში, რომელსაც ვენესუელის ლიდერის ხლებაც ახლდა პუტინის კარზე და აი ამ შესანიშნავი ნავთობ სამეულით შეიკრა და შესაბამისად მოხდა ის რაც მოხდა $58 გადააჭარბა ნავთობის ფასმა. ახლა საქართველოს რეგიონებს უნდა დაუბრუნდეთ, სადაც გუშინ მეტეოროლოგიურმა პირობებმა უმძიმესი და ხშირ შემთხვევაში უმძიმესი და საკმაოდ რთული მდგომარეობით შექმნეს და მე ვთხოვ ახლა ანას რომ საქართველოში გუშინ მთელი დღის განმავლობაში სტიქია მძინვარებდა, წყალდიდობა იყო დასავლეთ საქართველოში, გურიაში, აჭარაში, იმერეთში. დღის პირველ ნახევარში ფაქტობრივად წყლის დონე იქ საათობრივად მატულობდა, თუ წუთობრივად არა, ადიდდა მდინარეები, დაიტბორა საცხოვრებელი სახლები, პარალიზებული იყო გზები. ანა, რა ინფორმაციას ფლობ დღეს? გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, დღესაც იწვიმებს მთელი საქართველოს მასშტაბით. ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი და ნოტიო ჰაერის და სამხრეთიდან მდგარი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსაოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში იწვიმებს, მაღალმთაში მოთოვს და შესაძლებელი იყოს ქარბუქიც. იქ როლებს დასავლეთის ქარი, რომელიც ზოგან დრო გამოშვებით გაძლიერდება დედაქალაქში, მაგალითად მთელი ღამის განმავლობაში იყო საკმაოდ ძლიერი ქარი და ახლაც გრძელდება, თუმცა ქალაქების მიხედვით რომ მივყვეთ, მაგალითად სოხუმში იწვიმებს და იქნება 12 გრადუსი, წვიმა ამოსაოდნელი ბათუმშიც და ქობულეთშიც, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი შესაბამისად იქნება 14 და 13 გრადუსი. გუშინ განსაკუთრებით რთული იყო ვითარება ზემო აჭარაში, ქედის გამგეობის პრესამსახურის ინფორმაციით მუნიციპალიტეტის 10 სოფელში მეწყრული პროცესების განვითარდა, სოფელ მეძიბნაში მეწყერი ჩამოწვა თენგიზ ბერიძის სახლთან და ეს გიორგი ამ კონკრეტულ ოჯახთან დაკავშირებით კონკრეტულად გამგეობა ავრცელებს ინფორმაციას, რომ ოჯახი არის უსაფრთხო ადგილზე გადაყვანილი, თუმცა ეს ერთადერთი ოჯახი არ ყოფილა, რომელსაც პრობლემები შეექმნა. მეწყერი ჩამოწვა სოფელ მახუნცეთში, სოფლებში გაწმენდითი სამუშაოები გუშინვე დაიწყო და გრძელდებოდა მთელი დღის განმავლობაში. ძლიერი წვიმის შედეგად კალაპოტიდან იყო გადმოსული ასევე მდინარე ბზანა და სავარგულები დაიტბორა. ქობულეთსა და ხელვაჩაურში მეწყრული პროცესები ვითარდებოდა მთელი დღის განმავლობაში, რამდენიმე ოჯახის ევაკუაცია განახორციელეს და სტიქიის შედეგად ასევე პრობლემური იყო ელექტროენერგიის მიწოდებაც სოფლებისათვის. სტიქიურ პრობლემებთან ერთად ძალიან ლამაზი სანახავი შეიძლება იყო კიდევაც ბათუმელების გადაღებული ვიდეო მახუნცეთის ჩანჩქერთან დაკავშირებით, მახუნცეთის ჩანჩქერზე, რომელიც ტურისტებში, მე მგონი, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და გამორჩეული ადგილია აჭარაში, შემოდგომაზე აქ ტურისტების რაოდენობა ისე როგორც ბათუმში მცირდება, თუმცა წვიმიანი ამინდის მიუხედავად ჩანჩქერთან შორი ახლოს მაინც არიან გამყიდველები, რომლებიც არ ეშვებიან სუვენირებსა და ადგილობრივ ნაწარმს ყიდიან. წყალვარდნილი კი ძლიერი წვიმების ფონზე ცხადია შედარებით, კი არა და ძალიან მნიშვნელოვნადაც გაიზარდა. არ მგონია რომ თლად ასეთი სანახაობით დამტკბარი იყვნენ, თუმცა შემიძლია ვთქვა რომ საკმაოდ რთული ვითარება იყო და წყალი არ აკლდა გუშინ არც იმერეთს. ქუთაისში ძლიერი წვიმის შედეგად დატბორილი იყო ერთდროულად რამდენიმე ქუჩა და არა მხოლოდ ქუთაისში ხდებოდა ეს. დღის მცირე მონაკვეთში ქალაქის ნაწილში შეიზღუდა გადაადგილება ავტოტრანსპორტით და ამას საპატრულო პოლიცია განაგებდა რეალურად. ჩართული იყვნენ სამაშველო სამსახურები, სკოლები, საავადმყოფოები იყო პრობლემური და ხდებოდა ავადმყოფების გადაყვანა საავადმყოფოებიდან. საკმაოდ რთული ვითარება და მდგომარეობა იყო გუშინ იქ, სადაც მოსახლეობა დახმარებასაც ითხოვდა. არ მიეწოდებოდა გუშინ ელექტროენერგია ფოთისა და ურეკის რამდენიმე უბანს. პრინციპში ზარალის აღწერა დილიდანვე დაიწყო და რა ზარალზეა საუბარი და რა მასშტაბებზე გავედით, ჩვენ რამდენიმე ჩართვა გვექნება, თუმცა თავიდანვე გითხარი, ანა, რომ საუკეთესო ამინდის პროგნოზი ყოველდილით არის დარეკვა კონკრეტულად იმ რეგიონში და გარკვევა რა და როგორ ხდება, მაგრამ მოდი ამინთან ერთად მოვიკითხოთ რა მდგომარეობაა გურიაში. ბატონი მერაბ ჭანუყვაძე
გურიის გუბერნატორი არის ჩვენთან კავშირზე, რომელთანაც ეხლა ვიწყებთ საუბარს. დილამშვიდობის ბატონო მერაბ, მოგესალმებით. დილამშვიდობის. მადლობთ თქვენი დროისთვის და რამდენად მშვიდობიანია ეს დილა, რა მდგომარეობა გვაქვს ეხლა, თუ შეიძლება რომ გითხრათ და ზარალზე დაიწყო თუ არა მუშაობა თქვენმა ადმინისტრაციამ. დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ მშვიდობიანად წარმატებულ დილას გისურვებთ. ზარალთან დაკავშირებით ამ ეტაპზე რა თქმა უნდა ვერ გაგცემ პასუხს, იმიტომ რომ ფაქტობრივად არ მოგვეცა საშუალება იმის რომ დაგვეწყო ამ მიმართულებით მუშაობა, იმიტომ რომ წვიმა ისე გრძელდებოდა გუშინ მთელი ღამის განმავლობაში და დღემდე გრძელდება. შესაბამისად, ძირითად პრობლემას რაც ქმნის ეს არის მეწყრული პროცესების განვითარება და წყალმოვარდნები, ამიტომაც დაახლოებით ხვალისთვის უკვე ველოდებით ამინდის გამოსვლას და უახლოეს პერიოდში ჩვენ დეტალურად მოგახსენებთ ამის შესახებ. რაც შეეხება მდგომარეობას, სტაბილურია ყველა შესაბამის სამსახური მუშაობს. მეორე დღეა საგანგებო რეჟიმზე ვართ გადასული ყველა მუნიციპალიტეტში. ბატონო მერაბ, გუბერნიას და პირადად თქვენს განკარგულებაში არის თუ არა სრულად ის შესაძლებლობები, მათ შორის ტექნიკური საიმისოთ, რომ შესაძლებლობის შემთხვევაში ცხადია პრევენციული ღონისძიებებიც გაატაროთ. მე მესმის რომ ბუნებასთან და სტიქიასთან გვაქვს საქმე. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ყველანაირი შესაძლებლობა ამისთვის, უბრალოდ კიდევ ერთხელ ეს არის დამოკიდებული ამინძზე და ნალექის შემცირებაზე. სხვა პრობლემა ამ მიმართულებით არ დგას. ნალექი ჯერჯერობით არ შემცირებულა, ხო, ბატონო? დიახ, არ შემცირებულა, უბრალოდ თაში ისევ ნალექია, როგორც ჩანს უკვე, იმიტომ რომ მდინარეების დონე ნაკლებად იწევს ხოლმე. ბატონო მერაბ, გუშინ არსებობდა ინფორმაცია მედიაში, რომ ელექტრომომარაგება იყო შეზღუდული ფოცსა და კიდევ რამდენიმე ქალაქში რა ვითარებაა და ასევე მინდა გითხოთ კოლექტორების გამართულობასთან დაკავშირებით ყველა რეგიონში, ყოველ შემთხვევაში სადაც დატბორვა მოხდა დიდი ქალაქების, მოსახლეობა აღნიშნავს, რომ პრობლემა არის რეალურად სწორედ ასეთი ნალექის გასვლა ქუჩებიდან. რამდენად გამართული არის სამხრივ ინფრასტრუქტურა იგივე ფოთში, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი ქალაქია? ფოთთან დაკავშირებით ვერ გიპასუხებთ, უბრალოდ მინდა ერთი რამ აღვნიშნო, რომ გუშინ ყველაზე მნიშვნელოვანი სასოფლო-სამეურნეო სავარგულები დატბორვასთან დაკავშირებით გუშინ იყო ძალიან ძლიერი შტორმი ზღვაზე, რაც ხელს უშლიდა მდინარის მიღებას, შესაბამისად ამან გამოიწვია სასოფლო სავარგულებში მდინარეების გადასვლა. რაც შეეხება ქალაქის სამიაგრო სისტემებს, მინდა გითხრათ, რომ მსგავსი მასშტაბის ნალექი მე პირადად და ზოგადად არ ახსოვს გურიას. აქედან გამომდინარე ვერ ვისაუბრებ, უბრალოდ ქალაქებთან დაკავშირებით უკვე ეს პრობლემა მოხსნილია და თუ კი ვინმეს აქვს იმის განსხვავება, რომ შესაძლებელი იყო ეს ნალექი რომელიმე კოლექტორს დაეტარებინა, კი ბატონო, მაგრამ გეუბნებით, რომ ეს იყო წარმოუდგენლად დიდი ნალექი, რომელსაც ვერანაირი კოლექტორები ვერ გაატარებდა ვერც სამიაგრო სისტემები, იმიტომ რომ აქედან გამომდინარე მინდა გითხრათ და ყველა დავარწმუნო იმაში, რომ ყველაფერი კეთდება იმისთვის, განსაკუთრებით ძალიან რთულად მოსასვენია, ვიდრე ოპონენტები სტიქიას იყენებენ ხოლმე და რეალურად კარგი, ბატონო მერაბ, დავჩეთ კავშირზე ამ დღეების განმავლობაში, ჩვენ თქვენთან შევინარჩუნებთ კავშირს და ამინდის დადგომასთან ერთად, მაშინ როცა ადმინისტრაციას პირადად თქვენ მოგეცემათ საშუალება მდგომარეობის უკეთ შეფასებისა, შესაბამისად ვიმსჯელოთ გამოსავალს. ჩვენ დაწყებული გვაქვს ამ მიმართულებით მუშაობა და დაახლოებით ხვალისთვის სავარაუდოდ ხვალ დღის ბოლოში უკვე მონაცემები გეცედი. წარმატებები გურიას, მადლობა მერაბ ჭანუყვაძეს, გურიის გუბერნატორი იყო დილიდან საქმიანი დილის ეთერში და ეხლა ჩვენ უკვე საქართველოს სხვა რეგიონებსაც უნდა მივხედოთ და დღევანდელ ამინდის პროგნოზს რაც შეეხება ამ ნაწილში ონში წვიმა დღეს გამოცხადებული და 8 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, გორშიც გაგრძელდება წვიმიანობა და 10 გრადუსი დაფიქსირდება, ცხინვალში 9 გრადუსი იქნება და აქაც წვიმა, მარნეული გამონაკლისია და უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და 16 გრადუსი იქნება, ისევე როგორც რუსთავში, თუმცა აქ მხოლოდ 15 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმუმ. ახალციხეში იწვიმებს
მიწებს და 8 გრადუსი იქნება, ბორჯომში 9 გრადუსი დაფიქსირდება, ისევ თოვლიანია მაღალმთიანი რეგიონები, მაგალითად ბაკურიანში მოთოვს და 3 გრადუსი იქნება და ახალქალაქშიც თოვთან ერთად მხოლოდ 2 გრადუსი დაფიქსირდება. მცირე თოვლია მოსალოდნელი სტეფანწმინდაში და ყინვას პრინციპში 1 გრადუსით ჯობნის სტეფანწმინდა 1 გრადუსი დაფიქსირდება დღის განმავლობაში. მესტიაში კი თოვლის საფარმა ანა მიაღწია უკვე თითქმის 10 სანტიმეტრს. მესტიაში გადაადგილება არ შეზღუდულა, თუმცა თოვლმა და სიცივემ პრობლემები შეუქმნა მოსავალს. მოსახლეობამ მოსავლის აღება და ხილის დაკრეფაც ვერ მოასწრო, ესეთი ინფორმაცია გვაქვს, თუმცა გუშინ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ წუხანდელი ყინვა ასევე გამოიწვევდა ხილის დაზიანებასაც. კაპიტან ჟორჟოლიანი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში, იგი მესტიის გამგებელი გახლავთ, მე მას მივესალმები, დილა მშვიდობის, ბატონო კაპიტან, როგორ გადაიტანეთ გუშინდელი ღამე, როგორც ვიცი, საგზაო გადაადგილებაზე პრობლემები არ არის, თუმცა რა ხდება მოსავალთან მიმართებაში ძალიან მოკლედ თუ შეიძლება თქვენგან ინფორმაცია. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, მოგახსენებთ, რომ რამე ნაწილობრივ მაღალმთაში მარტო მესტიის მაღლა იყო დაფიქსირებული დაბალ სოფლებში არ იყო პირველად დაფიქსირებული და შესაბამისად ნაკლებად დაგვიზიანა ხეხილი. რაც შეეხება მოსავალს გამოდარების შემდეგ ალბათ გამოდარებას როდებით და მოსახლეობა აიღებს მოსავალს. გაცაგებია. ანუ ბატონო კაპიტან, ესეთი ინფორმაცია ამ დროისთვის უკვე მესტიისთვის თოვლიანობა, მე როგორც ვიცი, ისეთია, ხო? ანუ უჩვეულო არ არის ამ პერიოდში. უჩვეულო არ არის ამ დროისთვის. წინასწარი სამზადისი არსებობდა შესაბამისად ასეთ ამიდებთან დაკავშირებით? წინასწარი სამზადისი მოგახსენებთ, რომ მოსახლეობა ემზადება პირდაპირ 10 სანტიმეტრიან თოვს, ჩვენ შეჩეულები ვართ და მეტრს. მეტრზე თოვსაც ვარ შეჩეულები და ესეთი რამ ჩვენში შეუულია და როდესაც გამაფრთხილებელია იმისათვის, რომ ზამთრის სეზონი დგება და უფრო მეტად უნდა მოემზადოს საზამთროს. როცა ხილის გაფუჭებასთან დაკავშირებით იყო საუბარი, რამე განსაკუთრებულ მასშტაბურ ზარალზე გვაქვს ამ შემთხვევაში, ზარალთან გვაქვს საქმე? ზარალთან განსაკუთრებულ მასშტაბურ ზარალს და ეს არის ოჯახში ბაღებში რაც საფრთხილი რომელსაც ოჯახები საკუთარი. და ბოლო კითხვა, ბატონო კაპიტან, არის თუ არა ყველა კომუნიკაცია, ანუ გზები, ყველაფერი წესრიგში, ანუ ეს არ არის იმ ტიპის ნალექი, რომელმაც შექმნა კომუნიკაციების პრობლემა, ასეა. გუშინ დილით იყო შექმნილი ელექტროგადამცემი ხაზების პრობლემები, მაგრამ შუადღემდე გამოსწორებული იქნა ყველაფერი და მოგეხსენებათ ძალიან სწორი თოვლი იყო მოსული ამძიმებდა ელექტროგადამცემ ხაზებზე, რიგ შემთხვევაში გაწყვეტა ეს ელექტროგადამცემი ხაზები. დღეს უკვე გუშინ აღდგენილი იქნა შუადღემდე და ყველა მოსახლის მიეწოდება ელექტროგადამცემი. მადლობა კაპიტან ჟორჟოლიანს, მესტიის გამგებელი იყო ჩვენთან კავშირზე დილიდან, მან მოახსენა საქმიანი დილის მაყურებელს ინფორმაცია თუ რა ხდება მესტიაში, წარმატებები არჩეულებრივ მესტიას. და ჩვენ ახლა უკვე პრინციპში შეგვიძლია გადავინაცვლოთ ანა. ჩვენ საქართველოსაც დაგვრჩა პრინციპში. ხო, მე მგონი შეიძლება შეკრა უკვე და თან დაწმუნებული ვარ. დარცვლად ასეთი სტიქიური. ახეთით უნდა დაიწყო ახლა შენ ამ და თქო უნდა დავასრულო. მართალია გუშინაც წვიმდა, საკმაოდ ქარიანი ამინდი იყო კახეთში, მაგრამ თქვათ ასეთ სტიქიურ შემთხვევასთან არ ქონია საქმე. დღევანდელ დღეს რაც შეეხება თელავში, უმეტესად უნალექო დღეს ელოდებიან და 12 გრადუსი იქნება. აი დედაქალაქში კი დრო გამოშვებით ღრუბლიანება მოიმატებს, შესაძლოა იყოს მცირე წვიმაც. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და დრო გამოშვებით ძლიერადაც. მაქსიმალური ტემპერატურა კი 13 გრადუსი დაფიქსირდება დღის განმავლობაში, ასე რომ მოიმზადეთ საკმაოდ ცივი ზამთრის პერიოდი იწყება და თან მთელი საქართველოს მასშტაბით გვაგრძნობინა პრინციპში სეზონმა ეს. კარგი, მადლობა ყველას. სამწუხაროდ ვერ შედგა ჩვენი კომუნიკაცია იმერეთთან, სადაც გუშინ მთელი ის ვიდეოების ნაწილი, რომელიც მოიცვა, ასე ვთქვათ, სოციალური ქსელი. სწორედ ქუთაის და იმერეთს უკავშირდებოდა, იმედია დღის განმავლობაში მოგვეცემა ამასთან დაკავშირებით საშუალება, რომ ვესაუბროთ გუბერნიას და გავარკვიოთ რა მდგომარეობა ადგილზე. და ალბათ ამას გავაგრძელებთ უკვე ხვალიდან ან ჩვენი საღამოს ეთერებში თუ დღის ეთერებში, რითაც დაკავდება უკვე საინფორმაციო სამსახური. გავიდეთ რეკლამაზე, რეკლამის დრო არის ახლა ATV პირველზე, ყველა შემოსავლიან მშვიდობიან დღეს გისურვებთ და სულ მალე დაგიბრუნდებით უკვე ჩვენი სტუმრებით და თემებით.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით და განსაკუთრებით საინტერესო და საქმიანი საუბარი კიბეროლიმპიადაში ჩართვის შესაძლებლობის და სურვილის მქონე ახალგაზრდებისთვის იქნება სტუმრებთან ერთად 23 ოქტომბერს იუსტიციის სამინისტროს მონაცემთა გაცვლის სააგენტო მეორე ეროვნულ კიბეროლიმპიადას გამართავს. კიბერკუბი 2017-ში მონაწილეობა კი 3 წევრიანი გუნდებით 25 წლამდე ასაკის ახალგაზრდებს შეუძლიათ. კი ბატონო, კიბერკუბი 2017-ის მიზნებზე და მთავარ ამოცანებზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად, რომლებიც საქმიანი დილის სტუდიაში უკვე კარგახანი არიან და შემოგვიერთდნენ სრულად საიმისოდ, რომ ეცკირათ ჩვენი პროლოგისთვის. ნიკოლოზ გაგნიძე, საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მონაცემთა გაცვლის სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი და ბატონი დავით ქვათაძე, კომპიუტერულ ინციდენტებზე დახმარების ჯგუფის მენეჯერი. დილა მშვიდობის ბატონებო. გამარჯობა. სულ უფრო და უფრო აქტუალური ხდება ეს თემა საქართველოს სინამდვილეში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამას ეწონება ამ ტიპის კონფერენცია და ამ ტიპის ღონისძიება. თუ შეიძლება ცოტა უფრო მეტი დეტალი რა საშუალებას უხსნის ეს ყველა დაინტერესებულს განსაკუთრებით ჩვენი მიმართებაა, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს ამ თემაში. ბატონო, სწორედ აღნიშნეთ, რომ ეს ღონისძიება მეორედ ტარდება წელს შარშან პირველად ჩავატარეთ. შარშან ძალიან წარმატებულად ჩაიარა ამ ღონისძიებამ 50-მდე ჯგუფი მონაწილეობდა. ჯამში 150-მდე ახალგაზრდა, როგორც თქვით 25 წლამდე ასაკის ახალგაზრდებს შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა, ესენი ძირითადად არიან სტუდენტები და სკოლის მოსწავლეები და მინდა გითხრათ, რომ შარშან მე მგონი 26 გუნდამდე სკოლიდან სკოლის მოსწავლეებით იყო დაკომპლექტებული. ძალიან საინტერესო ღონისძიება იყო, ყველა აქტიურად იყო ჩართული მთელი დღის განმავლობაში, რაც ღონისძიება მიმდინარეობდა, აგერ ბატონი დავითი ატარებდა იმ ღონისძიებას შარშან და მისი თქმით არ გადიოდნენ საჭმელადაც კი, ანუ სადილზე არ გავიდნენ ბავშვები, შემოიტანეს ზოგმა საჭმელი და კომპიუტერთან ჭამდნენ პარალელურად, თან მუშაობდნენ. მოკლედ ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ეს ამ ღონისძიებამ ახალგაზრდებში და ზუსტად ეს არის ჩვენი მიზანიც, რომ ახალგაზრდები ჩაერთონ ზოგადად კიბერუსაფრთხოების საქმეში, რაღაცა თემატიკაში ცოდნა აიმაღლონ, რაღაც სიახლეები გაიგონ, ერთმანეთთან ურთიერთობა შეძლონ, ერთმანეთთან პარალელურად კიდევ სპეციალისტებთან ურთიერთობაც შეძლონ. ამ ღონისძიების მიზანი კიდევ ის არის, რომ სპონსორები ან დაინტერესებული ორგანიზაციები, ვისაც ამ მიმართულებით რაღაცის გაკეთება სურს, აკვირდებიან ან ჩვენგან იღებენ ინფორმაციას წარმატებული ახალგაზრდების შესახებ და შემდგომში უკვე ან სტაჟირებას თავაზობენ, ან რაღაც კურსებს უფინანსებენ და ინტერესს გამოხატავენ. წლევანდელი ღონისძიება უკვე შეძლო თუ არა, თქვათ ორგანიზატორებმა, იუსტიციის სამინისტრომ, სააგენტომ, რომ უკვე რაღაცით განსხვავებული ყოფილიყო შარშანდელთან მიმართებაში, რაიმე წინსვლა გვაქვს თუ მაინც ვთქვით, ჯერ რომ დავამკვიდროთ ეს როგორც ტრადიცია, რომელიც ყოველ წელს იქნება. კი ბატონო, ჯერჯერობით, ანუ სქემა იგივე არის ღონისძიების, ან მსვლელობა და პროცესი იგივე იქნება მსგავსი, ხოლო დეტალებში რაც შეეხება სავარჯიშოებს, ანუ რას აკეთებენ მოსწავლეები და არას. ამოცანები წელს იქნება უფრო მეტი წინა წელთან შედარებით, მაგრამ უფრო გამარტივებული, რადგან წინა წელთან შედარებით, ანუ წინა წელს ჰქონდა 5 მთავარი ამოცანა, თითოეულს ჰქონდა 8 შეკითხვა. ანუ წინა წლიდან დაკვირვებით, ანუ ცოტა გუნდებს მაინც უჭირდათ, იმიტომ რომ მაქსიმალური შედეგი 32-დან 22 ქულა აიღეს. შესაბამისად, წელს უფრო მეტი სავარჯიშო დავამატეთ, მაგრამ უფრო გამარტივებული იქნება, ასე რომ ვთქვათ, ანუ თვითონ შეკითხვები და ამოხსნა მისი ბევრად უფრო მარტივი. გამარტივება ამ ეს შარშანდელმა გამოცდილებამ მოიტანა. შარშანდელთან გამოცდილებით, რადგან როგორც გითხარით, იყო 32 ქულა მაქსიმალური და ორმა გუნდმა, რომელიც პირველ ადგილზე გავიდნენ, 22 ქულა დააგროვეს და მხოლოდ 10 წამი იყო მათ შორის სხვაობა. და წელს სწორედ მაგიტო გადავწყვეტეთ, რომ გაგვემარტივებია. აუცილებელი და ვის შეუძლია რომ მონაწილეობა მიიღოს, ასაკი გავიგე რომ ერთი ზღვარია, მეორე გუნდების შეკრება, რა პროგრამირების ენას იყენებენ, ან თქვენ რა საინტერესო, რა
კრიტერიუმებს დაკმაყოფილებენ მონაწილეებს? აი ეს კონკრეტული თქვა თუ პროგრამირების ენაზე ვისაუბრებთ, ეს კონკრეტული სავარჯიშო წელს რაც იქნება, ანუ Python-ის ძალიან საბაზისო ცოდნა დაჭირდება, ძირითადად ანუ ქსელების საბაზისო ცოდნა დაჭირდებათ, ანუ ვირუსების ანალიზის საბაზისო ცოდნა, კრიპტოგრაფიული ანალიზი, ასე რომ ვთქვათ, სტეგანოგრაფია და ასე შემდეგ. ქსელური ნაკადის ანალიზი იქნება ჩაწერილი, მისი ანალიზი მოუწევთ, ასევე ლოგ ფაილების ანალიზი, ვთქვათ, რომელიღაცა ვებ სერვერი, რომელიც იქნა გატეხილი, რეალურად იქნება გადაკეთებული იმის ლოგ ფაილი და ანუ მათი ამოხსნა მოუწევთ. ჩვენ როცა სკოლის მოსწავლეებზე ვაკეთებთ აქცენტს, დღეს საქართველოში რომელი სკოლები და რამდენი სკოლა არის ამ ხრივ ასეთი განათლების მივცემი, რომ მსგავს ოლიმპიადაში და ასეთი კიბერუსაფრთხოების ამოცანების გადაჭრაში იღებდნენ მონაწილეობას? აი სამწუხაროდ ხო, ანუ თვითონ უნივერსიტეტებში, ძალიან ბევრ უნივერსიტეტებშიც მსგავსი საგანი არის სწავლება, ანუ კიბერუსაფრთხოება, ესე რომ ვთქვათ და სწორედ ამ კიბეროლიმპიადის ჩატარება იყო იმის მიზანი, რომ ეს ჩვენი გამოცდილება ამ სტუდენტებს გაუზიაროთ. ანუ მე დანამდვილებთ ვერ გეტყვით ზუსტად რომ ეს სკოლაში, აი ვთქვათ, ანუ კიბერუსაფრთხოება მე როგორც ვიცი, არსად არის სწავლება. მაგრამ პროგრამირებას გულისხმობთ ამ შემთხვევაში უბრალოდ მინდოდა იმის ხაზგასმა, რამდენად საჭირო და მნიშვნელოვანი არის ასეთი საწყისი ეტაპებიდან იგივე სასკოლო განათლებაში ასეთ პროექტებში ჩართვისთვის. პროგრამირებასთან დაკავშირებით ცოტა სკოლაში ასწავლიან ძალიან პროგრამირებას ზოგადად. ნუ ეს ძირითადად არის საფუძვლები პროგრამირების. მაგრამ კიბერუსაფრთხოებას არსად არ ასწავლიან და არადა საჭიროა, ძალიან საჭირო ხდება ვიცი დღე, იმიტომ რომ რაც უფრო მეტ ელექტრონულ სერვისებს ან მომსახურებას ვიღებთ კომპიუტერის მეშვეობით, მით უფრო მეტია შეტევების და დავირუსების და არასწორი ქმედების გამო ჩვენდამი ზიანის მიყენების ალბათობა. ხალხმა არ იცის როგორ უნდა მოიქცეს, პირდაპირ აჭერენ ღილაკს მაუსს, ასე ვთქვათ და თავს იგდებენ საფრთხეში და შედეგებზე არ ფიქრობენ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სკოლებიდანვე დავიწყოთ ზოგადად კიბერჰიგიენაზე ზრუნვა, ეს საგანი ზოგადად რომ შემოვიდეს სკოლაში და ბავშვებმაც იცოდნენ, რაზეა საუბარი, კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ მათაც აქვს Facebook-ი, მათაც აქვს Skype-ი, მათაც აქვს ინტერნეტთან წვდომა და ეს ყველაფერი ჩვენ კომპიუტერებზე მოქმედებს და ჩვენ ინფორმაცია იკარგება. რეზუმირებისკენ ბატონო ნიკოლოზ, ეს გითხოთ, თქვენ ახსენეთ სპონსორები. მე მაინტერესებს თვითონ კერძო სექტორის მთლიანად ჩართულობა თემასთან მიმართებაში, რამდენადაც არ ვიცი ბატონი დავითიც ალბათ დამეთანხმება, კერძო სექტორი ამ საკითხთან მიმართებაში შედარებით მომზადებულია, იმიტომ რომ ისინი არაერთხელ გამختარან, ასე ვთქვათ, მსხვერპლნიან ყველაფრისა, თავიანთი ყოველდღიურობიდან გამომდინარე. თუმცა კონკრეტულ თემაში მაინტერესებს მათი ჩართულობა, რამდენად დიდია და ინტერესი რამდენად არის. აი ინტერესი არის, დიდი ინტერესია კერძო სექტორის მხრიდან, ეს არის საჯარო კერძო პარტნიორობის კარგი მაგალითი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ნუ სპონსორები, იმიტომ გვასპონსორებენ ამ ღონისძიებაში, რომ მათი ინტერესი არის ის, რომ დაინახონ ახალგაზრდები, ანუ ისინი რა ვისაც პერსპექტივა გააჩნია ამ მიმართულებით და შემდგომში ეს ხალხი წაიყვანონ სამუშაოდ. იმიტომ რომ არ არის შესაბამისი სპეციალისტები საქართველოში ძალიან იშვიათია და ჭირს. შეგვიძლია თუ არა ბატონო დავამატო, ანუ კერძო სექტორთან დაკავშირებით ჩვენ მსგავს სავარჯიშოებს, ანუ გვაქვს ეს კიბეროლიმპიადა, გვაქვს კიდევ საიბერ ექსერსაიზი, რომელიც არის კერძო და საჯარო სექტორისთვის, სადაც არიან ჩართულები, ანუ ვთქვათ, ბანკები, კომერციული ბანკები, სამინისტროები, სხვადასხვა სააგენტოები და ასე შემდეგ. ეს არის უფრო ანუ advanced სავარჯიშოები, უფრო ანუ იმ ხალხისთვის, ვინც უკვე დასაქმებულია და უშუალოდ ამ სფეროში მუშაობენ და ისინი საკმაოდ აქტიურად თანამშრომლობთ მათთან. ჩვენ შეგვიძლია თუ არა, ეს არის ჩემი ბოლო კითხვა, ჩავთვალოთ რომ კიბერკიუბი შეიძლება იყოს ერთგვარი პლატფორმა საიმისოდ, რომ იქნება ეს კერძო სექტორი თუ საჯარო სექტორი, უკლებლივ, კი, ორთავესთვის საიმისოდ, რომ იქ რეალურად თავს იყრის ნიჭიერი და უნარიანი ახალგაზრდების ის ასე ვთქვათ ნაწილი, მაინც ესე ვიტყვი, რომელიც მომავალში დაინტერესების შემთხვევაში შეიძლება საკმაოდ წარმატებულად დასაქმდნენ. ნამდვილად ეს არის პლატფორმა და შარშანაც გამოიყენეს ეს პლატფორმა კერძო სექტორმა და წელსაც იმედია გამოიყენებენ. თავარი არის რომ ამ ახალგაზრდებთან ინფორმაცია მივიტანოთ და ამისთვის ჩვენ უნივერსიტეტებთან შეხვედრებს ვატარებთ ხოლმე წინასწარ და რესურს ცენტრებში განათლების სამინისტროს ვაგზავნთ ინფორმაციას, რათა მათ მოსწავლეებს გაუზიარონ. და მსგავს ღონისძიებებს კიდე პარალელურად ახლა კიბერკლასი მიმდინარეობს და ასე რომ
და საქმიანი დილაშიც იღებთ მონაწილეობას, ისთვისაც ყოველთვის მზად არის ჩვენი საქმიანი ეთერი. მადლობა ნიკოლოზ გაგნიძეს, საქართველოს იუსტიციის სამინისტროს იგი ერთ-ერთი სიპის ეგ საუბარია მონაცემთა გაცვლის სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელია და მადლობა დავით ქვათაძეს კომპიუტერულ ინციდენტებზე დახმარების ჯგუფის მენეჯერს. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ყველას მოგიწოდებთ რომ გააქტიურდეთ და მონაწილეობა მიიღოთ, ვისაც გაინტერესებდა, უნდა გაინტერესებდეთ ეს ამბავი. კიბერკიუბი 2017-ში ჩვენ გავალთ ახლა მოკლე რეკლამაზე, ვიდრე სტუმრებს გავაცილებთ და ვემზადებით ახალი სტუმრებისთვის და თემებისთვის. დიდი მადლობა. მადლობა. წარმატებები. ბიუროკრატია ბიზნესის განვითარებას ხელს უშლის. ბიზნესის პოზიცია და ეკონომიკის მინისტრის პასუხი რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებში. მთავრობა ენერგოეფექტურობის სამოქმედო დოკუმენტის დამტკიცებას წლის ბოლომდე გეგმავს. ენერგეტიკის მინისტრის მოადგილის გიორგი ჩიქოვანის პოზიცია ბიზნეს მედიასთან. ენერგეტიკის მინისტრის ახალი მოადგილის ხედვები საერთაშორისო მიმართულებებზე. რამდენიმე წამში ვართ ბიზნეს სიახლეებით ეთერში. სანამ წინასწარ დაგეგმილ ბიზნეს სიახლეების კოლაჟზე გადავალთ, ანა როგორც გაირკვა, დღეს საკაბელო ოპერატორები რამდენიმე არხის გათიშვასაც აანონსებენ. ნამდვილად ანონსი ამასთან დაკავშირებით გუშინ გვიან საღამოს გავრცელდა. ამ გადაწყვეტილებაზე საკაბელო ოპერატორები 11 საათზე გეგმავენ, რომ საგანგებო ბრიფინგიც ჩაატარონ. 12 საათიდან კი საპროტესტო რეჟიმში გაითიშება რუსთავი 2, კომედი არხი, მარაო, იმედი, მაესტრო და GDS-ი. ბრიფინგის დეტალებს საქმის კურსში, რა თქმა უნდა, ბიზნეს მედია საქართველოს მაყურებელსაც და მკითხველსაც აუცილებლად ჩააყენებს. რაც შეეხება მიზეზებს, ეს საპროტესტო გათიშვა წინასწარი ინფორმაციით უკავშირდება მედიარაი ჯორჯიას მოთხოვნას რეტრანსლირების გადასახადის დაწესებასთან დაკავშირებით. ნებისმიერ შემთხვევაში ყველა კითხვაზე პასუხი, რომელიც ამ საპროტესტო გათიშვას დაუკავშირდება, დღევანდელ ბრიფინგზე გაჟღერდება ასევე პოზიციები. საქმის კურსში იქნებით ზუსტად 15 საათზე. დავით ჯალაღონია დღევანდელ ეთერში საინტერესო სტუმრიანობას და საინფორმაციო ბლოგს გვპირდებათ. ჩვენ კი დრო არის რომ საქმიანი ტიპის ბიზნეს სიახლეებს მივხვდეთ და რამდენიმე წამში გიბრუნდებით. ბიუროკრატია ბიზნესის განვითარებას ხელს უშლის. ამის შესახებ ბიზნესმენმა ლაშა პაპაშვილმა ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრის დაწყებამდე განუცხადა ჟურნალისტებს. ის ამბობს, რომ არის საკითხები, სადაც კვლავ დგას ბიუროკრატიის პრობლემა, მათ შორის საპრივატიზაციო ობიექტების გასხვისებასთან დაკავშირებით. საკითხები ბიუროკრატიასთან დაკავშირებით, არა მარტო ეკონომიკის სხვა სამინისტროებში, რომელიც ბიზნესის განვითარებას უშლის ხელს და ფიქრობ მნიშვნელოვანია, რომ დავაყენოთ მის წინაშე, რადგან პირდაპირ მისი მოვალეობაა ბიზნესის ხელშეწყობა და განვითარება. გადაწყვეტილებების მიღებაზე არის იჭიმება ძალიან საკითხები და დიახ, ბატონო ლაშემ საკითხი დააყენა, როგორც გითხარით ამ თემაზეც ვისაუბრეთ. საერთოდ ქონების მართვა არის ალბათ ის მიმართულება, სადაც ბიზნესს და სახელმწიფოს შორის ყველაზე აქტიური კომუნიკაციაა და ასევე ის მიმართულება, სადაც ასე ვთქვათ, ქონებრივ კომპონენტს ეხება საკითხი და აქედან გამომდინარე შეკითხვები არის ერთი და მეორე მხრიდანაც. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, დავარეგულიროთ ეს საკითხები, ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად კომფორტული იყოს კომპანიების და ბიზნესისთვის და მეწარმეებისთვის ქონების მართვის სააგენტოსთან ურთიერთობა. სანამ გუშინდელი შეხვედრის დანარჩენ დეტალებზე ნინო კვინტრაძე შემოგვიერთდება კიდევ ერთი ინიციატივის შესახებ, რომელიც ასევე გუშინ გაჟღერდა და რომელთან დაკავშირებითაც ეკონომიკის მინისტრის პოზიციაც მოვისმინეთ. ენერგეტიკის დარგი მთავრობას ახალ მიდგომებს თავაზობს, რაც ენერგეტიკული პროექტების მშენებლობისთვის საჭირო კომპონენტების წარმოების შემთხვევაში გარკვეულ წახალისებებს გულისხმობს. ინდუსტრიული ჯგუფის გენერალური დირექტორის მრჩეველი ამბობს, რომ მსგავს შემთხვევაში მთავრობამ ინვესტორებისათვის ტარიფზე გარკვეული დანამატის გადახდის ვალდებულება უნდა აიღოს. თუკი ის მშენებლობის დროს საქართველოში წარმოებულ პროდუქციას გამოიყენებს. ეს არის შეთავაზება მდგომარეობს იმაში, რომ როდესაც მშენებლობა იწყება, მშენებელმა, მაგალითად ელექტროსადგურების გამოიყენოს ადგილობრივი წარმოების კომპონენტები, იქნება ტურბინა თუ კონკრეტული ნაწილები ამ ტურბინის, ოღონდ ეს იწარმოოს აქ და არა შემოვიდეს. ამის სანაცვლოდ ინვესტორი მიიღებს დამატებულას, თქვა ტარიფზე დანამატს, მაგრამ სანაცვლოდ საქართველოში იქნება სამუშაო ადგილები და იქნება შემოდის ტექნოლოგია, შემოდის ცოდნა. ეს ბუნებრივია იმის გამო, რომ პირდაპირ შესყიდვაზე პრაქტიკულად სახელმწიფო
ეს მოდელი გარანტირებულ შესაძლებლობაზე თქვა უარი ელექტროენერგიის შესაბამისად ინვესტიციები იკლებს სექტორში ის რაც ბატონმა ლევანმა ბრძანა და შემოგთავაზა საქართველოში ნაწარმოები, ასე ვთქვათ, წარმოების საშუალების გამოყენების შემთხვევაში გარკვეული შეღავათები გაკეთდეს სახელმწიფო შესყიდვების დროს, რა თქმა უნდა, ეს მისასალმებელია და აქ ჩვენ უბრალოდ დავინახეთ სინერგიის ეფექტი, ჩვენ თუ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მექანიზმებს ახალისების ვიყენებთ იმისთვის, რომ ინდუსტრიული წარმოება საქართველოში მოვიტანოთ და ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი ასეთი ინსტრუმენტი, აქ სინერგიის ეფექტი აშკარაა, ჩვენ შევთანხმდით, რომ ამ თემას უფრო კონკრეტულად და დეტალების დონეზე განვიხილავთ. ამ ეტაპზე რესურსი არ არის იმისთვის, რომ პენსიები გაიზარდოს, განაცხადა ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ ბიუჯეტის პროექტის კომენტირებისას. მისივე თქმით, მთავრობა საკომიტეტო მოსმენებზე მიღებულ მოსაზრებებს და შენიშვნებს გაანალიზებს და მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებებს. რაც შეეხება შეკითხვებს პენსიების ზრდის შესახებ, ეს იქნება პოლიტიკური გუნდის გადაწყვეტილება. წარმოდგენილ ბიუჯეტში პენსიების ზრდა არ არის გათვალისწინებული და ამ ეტაპზე რესურსი იმისთვის არ გვაქვს, რომ ის გაიზარდოს, ამბობს ის. ენერგოეფექტურობის სამოქმედო გეგმა თითქმის დასრულებულია. როგორც მინისტრის მოადგილემ დოკუმენტთან დაკავშირებით განაცხადა, ის მთავრობას წლის ბოლომდე წარედგინება და დამტკიცდება გეგმას სამშენებლო, სამრეწველო, სატრანსპორტო თუ სხვა სექტორში ენერგიის დაზოგვის მიზნობრივ მაჩვენებლებს ითვალისწინებს. მაგალითად, უკვე ცნობილია, რომ 2019 წლიდან ყოველწლიურად საჯარო უწყებების შენობების დაახლოებით 1% ენერგოეფექტური უნდა გახდეს. სრულდება ეხლა ამ დოკუმენტზე მუშაობა, გვაქვს პირველადი, თუმცა გვინდა რომ გავიაროთ, შევათანხმოთ ყველასთან და ასევე საჯარო გარჩევები მოვაწყოთ. ჩვენთან ძალიან დიდი ტემპებით იზრდება ელექტროენერგიის მოხმარება. ერთ-ერთი მოწინავეები ვართ რეგიონში ელექტროენერგიის მოხმარების დის პროცენტით. ეს ერთის მხრივ კარგია, მიუთითებს ეკონომიურ განვითარების მაჩვენებაზე, მაგრამ მეორეს მხრივ დიდ გამოწვევებს უქმნის ელექტროენერგიის სისტემას. ვინაიდან ყოველი ერთი ახალი დამატებითი კილოვატი მოხმარებული ნიშნავს ახალ სადგურების მშენებლობას, ახალ უფრო ძვირ ელექტროენერგიის ჩანაცვლებას იაფ ენერგიას. ენერგეტიკის მინისტრის ახალი მოადგილე სამინისტროში ძირითადად საერთაშორისო მიმართულებების კურატორი იქნება. სწორედ ამიტომ ბიზნეს მედია საქართველოს გაუჩნდა კითხვა, რა ხედვა აქვს ენერგეტიკული ბაზრის ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით მას, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ საქართველოში მომუშავე კერძო სექტორისათვის რეგიონის ქვეყნებთან ვაჭრობა დაბალი ფასების გამო ფინანსურად ყოველთვის მისაღები არ არის და ამათ ევროპის ქვეყნებთან კავშირი სჭირდებათ. გიორგი ჩიქოვანის პოზიცია მოვისმინოთ. ჩვენთან დაგეგმილია არა მყისიერი ლიბერალიზაცია, ვინაიდან ჩვენ გვესმის კარგად რა სირთულეებთან ეს დაკავშირებული და ეს არ მოხდება მყისიერად, დაგეგმილია ნაბიჯ ამის გაკეთება. 2019 წლისთვის გვინდა რომ გქონდეს უკვე მოდელი, რომლის ტესტირებასაც გავაკეთებთ და შემდგომში უკვე ნელ-ნელა მოხდეს ამ ბაზრის ლიბერალიზაცია. ჩვენ გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე ჩვენ არ გვაქვს პირდაპირ შეხება ევროკავშირთან, თუმცა თურქეთი არის ჩვენი პარტნიორი ამ კუთხით. თურქეთთან ხდება ვაჭრობის განვითარება, ჩვენ დიდი ხანია უკვე ელექტროენერგიით ვაჭრობთ თურქეთთან, თუმცა ამ კუთხით სერიოზული ნაბიჯების გადადგმა იგეგმება, მათ შორის თურქეთის გავლით ევროპასთან ვაჭრობა. საქართველოს ფერმერთა ასოციაცია პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად და ევროკავშირის მხარდაჭერით კიდევ ერთი პროექტის პრეზენტაციას გეგმავს. ამჯერად სურსათისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო საწარმოების მხარდამჭერი ინიციატივის პრეზენტაცია შედგება. ამ პროექტის მიზანია ბიზნესის მხარდამჭერი ორგანიზაციების გაძლიერება სურსათის და სოფლის მეურნეობის დარგში, რათა მათ შემდგომში გაუწიონ ეფექტური დახმარება მათ წევრ მცირე და საშუალო საწარმოებს, ისეთ საკითხებში, როგორიც არის მაგალითად ახალი რეგულაციების დაკმაყოფილება ევროკავშირის ბაზარზე ხელმისაწვდომობა და საქმიანი ურთიერთობების გაუმჯობესება როგორც ქვეყნის შიგნით, ისევე ქვეყნის გარეთ. პროექტი თავის მხრივ ითვალისწინებს ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის თემატიკასთან დაკავშირებით მისიოების საჯარო და კერძო სექტორს შორის დიალოგში ჩართვას და მათი როლის გაზრდას დარგის სტრატეგიის და რეკომენდაციების შემუშავების პროცესში. მადლობა ანას და სანამ სტუდიის ამ ნაწილში გადმოინაცვლებს ჩვენ შემდეგ სტუმარს წარვადგენ
მას წარდგენა არ ჭირდება, დროა უკვე რაღაც მასპინძლობის რეჟიმში გადავიყვანოთ. ევა ბოჭორიშვილი, გალტენ დაგარტის ეკონომისტი ვსწავლობ სტუდიაში, საინვესტიციო ბანკის ტრადიციული ანგარიში, ტრადიციულად ტურიზმის, ვაჭრობის მონაცემებთან ერთად დღეს ბიულეტენში ასევე მოხდა საერთაშორისო სავალუტო ფონდის შეფასება. სადაც ფონდმა საქართველოში მიმდინარე რეფორმები დადებითად შეაფასა და აღნიშნა, რომ ფონდის მისიის დონეზე მიღწეულია შეთანხმება საქართველოში მიმდინარე პროგრამის პირველი მიმოხილვის დასრულების თაობაზე. სხვათა სავალუტო ფონდის ვებგვერდზე განახლდა მონაცემები, რომლის მიხედვითაც საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე სამხრეთ კავკასიაში კვლავ პირველ ადგილზეა. ამის მცდელობები სავალუტო ფონდს ხშირად აქვს თავის პროგნოზებში, რომ როგორმე ვაჯობოთ აზერბაიჯანს და 2016 ამითაც გამონაკლისი არ იყო პროგნოზებით. ევა, დილა მშვიდობის. მოგესალმებით. ძალიან ოპტიმისტურია სავალუტო ფონდი თუ რაიმე არ შეცვლა შენთვის დამოკიდებულებაში. მე ხა მათთან საქმიანი ურთიერთობა გულისხმობ, როცა კაი არ მოგატყუა 12-15 წლიანი ისა მაქვს. პირად კონტაქტს ვინარჩუნებთ მუდმივად, მაგრამ ისიც ვიცი, რომ შენთვის უცხო არ არის მათ პროგნოზებში საქართველოს დომინირება რეგიონალურ წილში ცხადია ერთ სულ მოსახლეზე შემოსავლების კუთხით და რა მატრიცასთან და რა გათვლებთან აქვს საქმე შენი. ესე იგი ჩვენ რასაც ვაკვირდებით, ესე იგი სავალუტო ფონდი წელიწადში ორჯერ არ ახლებს ამ პროგნოზებს. ანუ 2016-შიც ანუ მახსოვს რომ პროგნოზი იყო რომ ჩვენ უფრო მაღალი ერთ სულ მოსახლეზე შემოსავალი ქონდა ფაქტიური მონაცემებით $100 გაგვისწრო აზერბაიჯანმა ეხლა რომ შევხედოთ 2016 წელს და ეს ერთად გამომდინარეობს ალბათ იმ ეკონომიკური პოლიტიკიდან, რასაც ატარებს საქართველოს მთავრობა და ის იმ ეკონომიკური პოლიტიკიდან, რასაც ატარებს აზერბაიჯანი, ან მოლოდინია, რომ ჩვენ უფრო სწრაფმზარდი ეკონომიკა ვიქნებით შესაბამისად. ეს რა თქმა უნდა დადებითი მოლოდინია სავალუტო ფონდის მხრიდან და ჩანს, რომ ეს აისახა ერთ სულ მოსახლეზე შემოსავლად. რეალურად ბოლო პერიოდი არის საუბრისას რატომღაცა მეგონა რომ ეს უკავშირდებოდა აღწერის ახალ შედეგებს, როცა მოსახლეობის რაოდენობა რეალურად შეიცვალა და იყო თუ არა ეს ანუ რამ შეცვალა 2016-ში და 2017-ში კონკრეტული რაიმე მიზეზი არსებობდა ამასთან დაკავშირებით? სავალუტო ფონდს რო შევხედოთ ჩვენ ანუ საქსტაც არა აქ ჯერ გადაანგარიშებული, ყველა წინა წელი გადაანგარიშებული აქვს აღწერის ახალი მონაცემებით. ანუ მათ უკვე შეცვლილი ქონდათ ეს მონაცემები. მათ უკვე შეცვლილი ქონდათ. აქ მთავარია ტენდენცია რომ აზერბაიჯანს ერთ სულ მოსახლეზე შემოსავალი ჩვენზე ორჯერ უფრო დიდი ქონა დაახლოებით $800, ჩვენ ყველაზე მაღალი რაც ქონია წინა წლებში იყო $4200. ეს იყო 2014 წელს. კი, შესაბამისად ანუ ეს მომავალი პროგნოზი რომ ჩვენ თუნდაც რამდენიმე $100 გავუსწრებთ აზერბაიჯანს, ამნიშნულოვანია, იმიტომ რომ ორჯერ ჩვენზე მდიდარი ქვეყანას ახლა ჩვენ პროგნოზებში უსწრებთ. ეს კარტია ჩვენთვის ნამდვილად. ევა, კიდე რა სიახლე მოხდა გალტენ დაგარტის ბიულეტენში თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით ეს? ჩვენი ამ კვირის მიმოხილვაში ასახულია ვაჭრობის და ტურიზმის სტატისტიკა. ვაჭრობაში ანუ ეს ტენდენციები რაც წლის დასაწყისიდან არის და ყოველ გადაცემაში ვიმეორებ, ანუ გრძელდება, მაგრამ აქ გამოყოფდი ერთ მომენტს, რომ უკვე შარშან-სექტემბერი იყო მაღალი ბაზა, ანუ პირველად მოხდა სექტემბერში 2014 წლის აგვისტოდან მოყოლებული რაც გვიმცირდებოდა ექსპორტი, პირველად გაიზარდა შარშან-სექტემბერში და აი ამ გაზრდილ ბაზასთან მიმართებაშიც კი მიმდინარე წლის სექტემბერში ექსპორტი გაიზარდა 27%-ით. ანუ ეს უკვე ნამდვილად მკვეთრად გამოხატული დადებითი პოზიტივის მაჩვენებელია უკაცრავად ხო? დიახ და იმპორტსაც იგივე ტენდენციები აქვს ზომიერად იზრდება, ანუ ექსპორტი მაღალი ტემპებით იზრდება, იმპორტი ზომიერად და შესაბამისად სავაჭრო დეფიციტში გვაქვს გაუმჯობესება, ანუ 9 თვეში სავაჭრო დეფიციტი დაახლოებით 1%-ით არის შემცირებული, იმიტომ რომ ექსპორტის გაიზარდა უფრო მაღალი ტემპით, ანუ 9 თვეში დაგვაქვს 28% და 1.9 მილიარდია საქართველოს ექსპორტი და იმპორტის და შედარებით მოკრძალებული 7%. $5 მილიარდ 600 მილიონ შეადგენს 9 თვეში იმპორტი და შესაბამისად სავაჭრო დეფიციტი არის გაუმჯობესებული, როგორც აღვნიშნე. ეს არის წინასწარი მონაცემები 19 ოქტომბერს გამოქვეყნდება პროდუქციის და ქვეყნების მიხედვით და იქ უფრო კარგად დავინახავთ რის ხარჯზე ხდება ექსპორტის ზრდა. ალბათ იგივე დარჩება ტენდენციები, ან ბოლო დროს რასაც ხედავთ. ანუ აზერბაიჯანის ელი რაიმე შეცვლას აზერბაიჯანის დომინაცია მან არა ამ შემთხვევაში რასაც უყურებ ბოლო თვეებში აზერბაიჯანში ექსპორტის ზრდა მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა და რუსეთში.
და ალბათ ისევ ეს ორი ქვეყანა არის ძირითადი მდგენელი საიმისოთ, რომ ჩვენ ეს 27%-იანის და დაგვიფიქსირდა. ალბათ და ვნახოთ ახლა რომ გამოქვეყნდება 19-ში, უფრო კარგად შევხედავთ ამ მონაცემებს. კარგი, ტურიზმი. ტურიზმში ბევრი ვისაუბრეთ შენს მოსვლამდეც, მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ გამოქვეყნებულ პარასკევს აქაც მნიშვნელოვანი მატება. ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები 9 თვეში არის 2 მილიარდ 200 მილიონი დოლარი, ანუ ეს დაახლოებით 2 მილიონი დოლარით ჩამორჩება შარშანიდან მთლიან ჯამურ მაჩვენებელს. ანუ იგივე იყო შარშანაც. ანუ 9 თვეში თვეში გაუმჯობესებას ველოდებით. კი, ახლა ჩვენ აქამდე გვქონდა პროგნოზი, რომ დაახლოებით 25%-იან ზრდას ვარაუდებთ წლიურ ჭრილში 2 მილიარდ 700 მილიონ დოლარამდე, შეიძლება ცოტა მეტიც იყოს. ყოველ შემთხვევაში 2 მილიარდ 700 მილიონი დოლარი უკვე არის თემა. კიდე ალბათ ადვილად მისაღწევია ხა ისეთი ციფრები იდება 9 თვის მონაცემებით და სექტემბერშიც მნიშვნელოვანი ზრდა იყო 304 მილიონი დოლარი შეადგინა 25%-ით გაიზარდა. ანუ ჩვენ ახლა თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რასაც უყურებთ, ეს ექსპორტის ზრდა, ტურიზმის ზრდა, ფულადი გზავნილების დაიდო და სექტემბრის და წლის განმავლობაშიც ვიცით უკვე ჭრილში, რომ საგარეო მოთხოვნის ანუ გაუმჯობესება და გაძლიერება არის ერთ-ერთი წარმმართველი, ხა რაც გვაქვს ეს ამ ზრდის 4.8%-ია 8 თვეში, 8 თვის მონაცემებით. ეს მონაცემები ჯამში ბოლო დღეები აქტიურად ალაპარაკებს მთავრობასაც და ბიზნესსაც ეკონომიკურ ზრდაზე, რომელსაც წლის ბოლოსთვის იმაზე მეც ვარაუდობენ უკვე, რაზეც არაერთხელ გვისაუბრია ვაჭრებს. კურსის პროგნოზის არ იყოს ეგ ამბავიც იდეაში, მაგრამ ოპტიმისტების პროგნოზი არის, რომ ის 5%-ს გადასდება. ტენდენცია, არ ვიცი, ამის საფუძველს რამდენად იძლევა, თუმცა გადმორიცხვების ტენდენცია, რაც სევა ბოჭორიშვილმაც ახსენა, როგორც გადაცემის დასაწყისში გითხარით, ამ თვისაც არის მატება. საუბარია ჯამში თუ ავშტები 124 მილიონი დოლარის გადმორიცხვაზე. აი ხა მაგას რო შევხედეთ ევროს გამყარებამ დოლართან მიმართებაში მნიშვნელოვანი გავლენა იქონია, რომ უკვე საბერძნეთი და იტალია მეორე მესამე ადგილზე გადაინას, აქამდე ამერიკა იყო. ანუ ეს მნიშვნელოვნად დაეხმარა ევროს გამყარება, ანუ დოლარში გამოსახული ფულადი გზავნილები კიდევ უფრო სწრაფად გაიზარდა, ვიდრე წინა თვეში. ამიტომაც სავალუტო ფონდი პოზიტიურად უყურებს ამას ყველაფერს, მე მგონი არ გამოგჭა არაფერი. მე გთავაზობ, რომ ძალიან საინტერესო ნაწილზე ჩვენი გადაცემის დარჩე, ვიდრე შენი კოლეგა გოგა მელიქიძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერით უკვე გალდენ დაგარტის სათა ოფისიდან, ჩვენ კიდევ ერთი თემა გვაქვს. ნინო კვინტრაძე უნდა წარმოგიდგინოთ, რომელმაც გუშინ ფუტკარევით იშრომა საქართველოს ბიზნეს ასოციაციის შეხვედრაზე ეკონომიკის მინისტრთან გიორგი გახარიასთან, რომელიც მთელი თავისი მოადგილეებით იყო წარდგენილი ამ შეხვედრაზე, თუმცა ნინო იგივე წიწი კვინტრაძემ, რა თქმა უნდა, ბიზნეს ჩამოუარა ქორივით და უამრავი ინფორმაცია მოგვიტანა, რომელსაც მთელი კვირის განმავლობაში მე მგონი შემოგთავაზებთ, ისეთი მარგალიტები თქვეს ქართული კერძო სექტორის წარმომადგენლებმა, ნაწილი მან უკვე პირდაპირ ეთერში საქმის კურსში გააცნო ჩვენს მაყურებელს, თუმცა ბუნებრივია თავისი გამორჩეული გადაცემისთვის საქმიანი დილა შემოინახა ასევე ექსკლუზივად. დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, გიორგი, მადლობა ესეთი წარდგენისთვის. გუშინდელი შეხვედრა ნამდვილად საკმაოდ დატვირთული იყო, საკმაოდ ბევრი ბიზნესმენი ესწრებოდა მას და 2 საათზე მეტხანს გაგრძელდა შეხვედრა. ზოგადად მსგავს შეხვედრებზე ტრადიციულად მთავრობა ბიზნესს აცნობს იმ ტენდენციებს, რაც ეკონომიკაში არის ამ დროისთვის და თქვენ ამ ტენდენციებზე უკვე ისაუბრეთ და რა თქმა უნდა, არც გუშინდელი შეხვედრა ყოფილა გამონაკლისი და გიორგი გახარიამ საკმაოდ ვრცელი მოხსენება გააკეთა ბიზნესთან, როგორც ტურიზმის, ასევე გადმორიცხვების და სხვა ტენდენციებთან დაკავშირებით. თუმცა სანამ ეკონომიკაზე ზოგადად ბიზნესის და მთავრობის შეფასებებს გაგაცნობთ, მანამდე გეტყვით, რომ სავალუტო ფონდი, რომელიც ასევე ახსენეთ საუბრის დასაწყისში, მიმდინარე წელს საქართველოში ელოდება 4%-იან ეკონომიკურ ზრდას, რაც იმაზე ნაკლები არის, რაც გაჟღერდა წინა კვირაში მისიის თბილისში ვიზიტისას, მაშინ მერსედეს ვერამარტინმა თქვა, რომ ქვეყნის ეკონომიკა გაიზრდებოდა 4.2%-ით 2017 წელს, ხოლო 2018 წელს კი ზრდა იქნებოდა 4.3%-ით, თუმცა როგორც დავინახეთ გრაფიკაზე, თავის ანგარიში ფონდმა აღნიშნა, რომ წელს საქართველოში ეკონომიკური ზრდა იქნება 4%, 2018 წელს კი 4.2%. რაც შეეხება მთავრობის და ბიზნესის პოზიციებს, როგორც შენც ახსენე გიორგი, საკმაოდ პოზიტიურად არიან განწყობილები. მთავრობა ელოდება, რომ ზრდა იქნება აუცილებლად დაგეგმილ 4%-ზე უფრო მეტად
მაღალი, რაც შეეხება ბიზნესს, მათი სურვილი არის რომ ზრდა იყოს ორნიშნა, თუმცა არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით არც 4 და 5%-ზე ამბობენ უარს. კარგად არის საქმე, მაგრამ ზუსტად ვერ გეტყვით, ახლა ალბათ იქნება 5%-ამდე 5.5. მეტის მოლოდინი არ აქვს. შექმნილი სიტუაციიდან, რეგიონში მდგომარეობიდან საკმაოდ ნორმალური ციფრია, ვფიქრობ. თუმცა რა თქმა უნდა სასურველია ორნიშნა იყოს. რა პარამეტრებიც გააჩღერა მინისტრმა ჩვენ ველოდებით ეს რეალურად აფიქსირდება. პრობლემას ვერ ხედავ. ფაქტია უკვე საბუთებიც არის, უკვე სტატისტიკაც ამასაც ამტკიცებს და კი ჩვენ ვფიქრობ, რომ იმაზე მაღალი იქნება, რა გეგმაც იყო რა. ბიზნესის ნაწილი, რომელმაც არიციან სამწუხაროა, რამე თუ ასოციაციების და ბიზნეს გაერთიანებების დონეზე ეს კონსულტაციები დაწყებულია. უახლოეს პერიოდში საერთოდ დაიდება საიტზე და საჯარო გახდება ყოველთვის მათ შორის თქვენთვისაც. ეკონომიკური მდგომარეობის შეფასებისას მთავრობას ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტიურად მოყავს საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტოების მხრიდან საქართველოსთვის გაზრდილი პროგნოზებიც. ბოლო ასეთი იყო სააგენტო Moody's-ი და საბანკო სექტორი Moody's-ის მიერ საქართველოს რეიტინგის გაუმჯობესების შემდეგ ელოდება საპროცენტო განაკვეთების შემცირებას. მაგალითად, VTB ბანკის გენერალურმა დირექტორმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ Moody's-ის მხრიდან საკმაოდ დადებითი სიგნალები წამოვიდა, რის შემდეგაც ქართული საბანკო სექტორისთვის უფრო მეტად მარტივი იქნება უცხოური რესურსის მოზიდვა, რაც ასევე საპროცენტო განაკვეთებსაც აისახება. შეგვიძლია მოვისმინოთ მისი განცხადებაც. სიგნალი წამოვიდა Moody's-ისგან და რეიტინგის აწევაზე და შესაბამისად ეს იმოქმედებს როგორც საბანკო სისტემაზე, რადგანაც მოზიდვის ფასი დავარდება და თავისთავად ამას მოყვა სესხებზე საპროცენტო განაკვეთების ვარდნა. ერთ-ერთი რისკი იყო ლაპარაკი Moody's-ზე საბანკო სექტორაზე დოლარიზაციაზე, რომელზეც დიდი ხანია ლაპარაკობთ, საბანკო სისტემაც, ეროვნული ბანკიც, იცით თქვენ რომ დიდი ხანია საკმაოდ ინტენსიური პროგრამა არის დედოლარიზაციის და მნიშვნელოვნად ბანკები მიმართულებით მიდიან, რომ არის რესურსზე გადავიდეთ. ეკონომიკური მაჩვენებლების გარდა გუშინდელ შეხვედრაზე ბიზნესმა მთავრობასთან სხვადასხვა დაგეგმილი რეფორმებიც განიხილა. ერთ-ერთი მათგანი იყო საპენსიო რეფორმა, რომელზეც როგორც ვიცით, საჯარო განხილვები დაწყებულია და სამინისტროს ინფორმაციით გარკვეული ცვლილებებით შევიდა მასში ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში სხვადასხვა საერთაშორისო ინსტიტუტების რეკომენდაციით. თუმცა ბიზნესის ნაწილი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ მათთვის ეს ცვლილებები ცნობილი არ არის. მათთან საპასუხოდ კი ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ დოკუმენტი სულ ცოტა ხანში გასაჯაროვდება და ეს ცოტა ხანი იქნება უკვე ოქტომბრის ბოლო. აქვე შეგახსენებთ, რომ საპენსიო რეფორმის გასაჯაროვებას მთავრობა ჯერ კიდევ სექტემბრის ბოლოსაც გეგმავდა. რაც შეეხება სხვა საკითხებს, გარდა ამ რეფორმებისა, ბიზნესის მხრიდან კითხვები წავიდა სამინისტროს მიმართ, როგორც სხვადასხვა ბიუროკრატიულ ბარიერებზე. ჩვენ მოვისმინეთ ასევე გადაცემის დასაწყისში ბიზნესმენი ლაშა პაპაშვილის განცხადებაც, რომ კვლავ მისთვის პრობლემატური საკითხია ბიუროკრატიის არსებობა სხვადასხვა უწყებებში. და ასევე ერთ-ერთი კითხვა, რომელიც დაისვა შეხვედრაზე, შეეხებოდა ლარის კურსს, თუ რა პასუხი მოისმინა ბიზნესმა ამ თემაზე. ამაზე უკვე შეგვიძლია მოვისმინოთ ბიზნესმენის ოსოფ ხაკაძის განცხადება. საკითხები ბიუროკრატიასთან დაკავშირებით, არა მარტო ეკონომიკის სხვა სამინისტროებში, რომელიც ბიზნესის განვითარებას უშლის ხელს და ვფიქრობ მნიშვნელოვანია, რომ დავაყენოთ მის წინაშე, რადგან პირდაპირ მისი მოვალეობაა ბიზნესის ხელშეწყობა და განვითარება. მინისტრ ერთ-ერთი შეკითხვა დაუსვით ლარის გაცვით კურსთან დაკავშირებით. დღეს როცა უკვე საგარეო ფაქტორები და მათ მიერ ნეგატიური შედეგი შიდა საავტო ბაზარზე ეს მოხსნილია, ამიტომ მაკროეკონომიკური სურათი ისეთია, რომ ამ კუთხითაც ვფიქრობ, რომ ლარის სტაბილურ კურსს შეინარჩუნებს და ესეც მნიშვნელოვან ზეგავლენას მოახდენს ყველა იმ პროდუქცია, არა მარტო საწვავის, რომლის იმპორტი ხდება და მათ ფასწარმოქმნას. მე მგონი ყველა განვითარებულ ქვეყანაში ესე აყენდა, როდესღაც უნდა დაგვეწყო და რეალურად შესაბამისად საუკეთესო მე ვფიქრობ, რომ ეხლა აი ეს ძირითადი კრიზისი გადატანილია და ყველაფერი ეხლა ვართ აღმავლობისკენ, ეკონომიკაც, მათ შორის საბანკო სისტემა და მე მგონი კი მართალია, რომ რაღაცა მომენტში უნდა დაწყებულიყო. გიორგი გახარიასთან დაკავშირებით, რომელიც ნინო კვინტრაძემ დაანონსა, თემა, რომელზეც საუბრობდა, საპენსიო რეფორმა იყო იმ კოლაში, ასე ვთქვათ, მოხდრილი ბიზნესმენებისა, საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით და თემაზე, მაშინ როცა კერძო სექტორის წარმომადგენლებმა ბრძანეს, რომ ისინი არ იცნობდნენ დეტალებს საპენსიო რეფორმისა, გიორგი გახარიამ კომენტარი გააკეთა, რომელიც ციცი იგივე ნინომ, ჩვენთვის ციცი იქნება, მოიტანა გუშინ აი ძალიან საინტერესო შეხვედრიდან. მე მინდა რომ მაყურებელმა კიდევ ერთხელ ნახოს გიორგი გახარიას ეს კომენტარი საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით.
ბიზნესის ნაწილი, რომელმაც არიციან სამწუხაროა, რამე თუ ასოციაციების და ბიზნეს გაერთიანებების დონეზე ეს კონსულტაციები დაწყებულია. უახლოეს პერიოდში საერთოდ დაიდება საიტზე და საჯარო გახდება ყოველთვის მათ შორის თქვენთვისაც. ასე რომ უახლოეს მომავალში ჩვენ უკვე საბოლოოდ უნდა ვავიდოთ საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით სრულად გასაჯაროებულ ინფორმაციას და ეს გახლდათ ეკონომიკის მინისტრის პასუხი იმ კომპანიების და კერძო სექტორის წარმომადგენლების მიმართ, რომლებმაც არ ვიცი ხა რამდენად წუხილი გამოთქვეს, მაგრამ დააფიქსირეს, რომ ისინი დეტალებს საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით არ იცნობდნენ. რა შთაბეჭდილება დარჩა ფაქტიურად მეორე დღეა ისმენ ბიზნესის დამოკიდებულებას იმ რეფორმების მიმართ ის კითხვები რეალურად რაც კერძო სექტორიდან მომდინარეობს. ჩანს მათში გაზიარება, თქვათ იმ ტრენდისა, რაც ეკონომიკურ აღმავლობას უკავშირდება, სტატისტიკის დონეზე უგულისხმობს ხადია. თუმცა არის გარკვეული თემები და წუხილები. ნინო, იგივე კითხვა მექნება შენთანაც, თუმცა ჯერ ევასაზრე მაინტერესებს. ანუ ბიზნესის აი ამ პალიტრიდან გამომდინარე, რასაც უყურებ იქ არის კურსი, რა ვიცი მე, ენერგეტიკა, ლევან მეფხვაძე ერთს ამბობს, ლაშა პაპაშვილი მეორეს, ხო? ყველას თავისი ინტერესი აქვს. ახლა რაც შემიძლია როგორც შემიძლია შევაფასო ამ გადაცემიდან და ამ კოლეჟიდან, ზოგადად პოზიტიური განწყობაა, იმიტომ რომ მათ ბიზნესსაც აისახა, რა თქმა უნდა, ახლა ეს დადებითი ტენდენციები, რაც არის ეკონომიკაში, უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდა და გაუმჯობესებული პარამეტრები და ის რასაც აღნიშნავენ ბიუროკრატიის ბარიერებთან დაკავშირებით, მაგაშიც ვეთანხმები რა, უფრო მეტად რომ დაჩქარდეს რაღაც პროექტები. ახლა აი ჩვენც ხო განვიხილავთ ხოლმე ნინო პაპავასთან ერთად სასტუმროების ფაიპლაინს, რაღაც პროექტების ფაიპლაინს, ანუ ყველგან არის რაღაც შეფერხებები, დროში ყოველთვის ხდება გადავადება, აქამდეც სულ იყო ხოლმე მაგალითად საუბარი სახელმწიფო ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების დაჩქარებაზე და წელს მე მგონი ასე თუ ისე 1.1 მილიარდი ევრო დაანონსა გუშინ პრემიერმა, რომელიც მისივე გუშინდელი განცხადების მიხედვით ინფრასტრუქტურის ნაწილში ეკონომიკურ ზრდას დაეხმარება თავის მხრივ და უკვე მთავრობა ამბობს, რომ ეს ხდება ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, რაც სულ ხდება რაღაც პოზიტიური მოლოდინები, რეფორმებზე საუბარი და რა თქმა უნდა გვაქვს ის პაკეტი, რომელსაც ხა საერთაშორისო სავალუტო ფონდიც იწოდებს და ჩვენც რო უყურებთ ამ ჩვენი შეფასებითაც ეს დააჩქარებს ეკონომიკურ ზრდას, თუმცა აუცილებელია რომ ეს რეფორმები სწრაფად განხორციელდეს და დროში არ გაიწელოს. გადაწყვეტილებების მიღებების შეფერხება ხო არ იყო მთავარი, ნინო, რაც დაგვხვდა ბიზნესმენებთან ლაპარაკში, თუ აი სხვა რა წუხილების ტირაჟირებას მოახდენდი ახლა დამატებით ეთერში, მიღმა იმისა, რომ მეორე დღეა ასე ვთქვათ, გვამცნობ წამყვანი ბიზნეს ლიდერების პოზიციას სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით. კი ბატონო, ზოგადად ბიზნესი მსგავს თავის წუხილებს საჯაროდ იშვიათად გამოაქვს. არის კატეგორია ბიზნესმენების ჩვენი რესპონდენტები, ვინც არასდროს უარს არ გვეუბნებიან იმაზე, რომ განაცხადონ ხმამაღლა საკუთარი პრობლემების შესახებ. ერთ-ერთი არის ალბათ ზუსტად ლაშა პაპაშვილიც, რომელიც არ ერიდება არასდროს ღიად თქმას იმისას, რომ თუნდაც დროში იწელება გარკვეული პროცესები. თუმცა მეორე საკითხია, როდესაც უფრო კონკრეტულ გადაწყვეტილებებს ითხოვს ბიზნესი, მაგალითად როგორიც ლევან მეფხვაძე ახსენეთ, ენერგეტიკის სექტორმა კონკრეტული შეთავაზება გაუკეთა სამინისტროს იმისთვის, რომ დარგში ინვესტიციები არ შემცირდეს, მათ შესთავაზეს გეგმა, რომ თუ კი საქართველოში აწარმოებენ პროდუქციას, გარკვეული შეღავათები მიიღონ. ანუ ამ შემთხვევაში მათ, ასე ვთქვათ, პრობლემის გადაჭრის გზაც დაუდეს მთავრობას. ეს არის. მადლობა. მადლობა ნინო კვინდრაძეს, მადლობა ევა ბოჭორიშვილს, რომ დარჩა მთელი ამ ბლოკის განმავლობაში ჩვენთან ერთად. სარეკლამო პაუზის შემდეგ შოთა დიღმელაშვილი საერთაშორისო სავალუტო ფონდით, საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვით შემოგვიერთდება, ფონდი გამყვა ამ ბლოკიდან საუბარში, რომელიც ეძღვნებოდა სწორედ სავალუტო ფონდის მიმოხილვის დასრულებას პირველი სტადიის და ასევე ემზადება პირდაპირ ჩართვისთვის გალტენ ტაგარტის ოფისიდან გოგა მელიქიძე, რომელიც წინაკვირის ძირითად ტენდენციებზე და სოფლიოს სხვადასხვა ბაზრების მიმოხილვას გეტყობა. რამდენიმე წუთში კვლავ ეთერში ვართ, დროებით. მადლობა, ნახვამდის. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით და სანამ გოგა მელიქიძე საერთაშორისო ბაზრობის ანალიზით შემოგვიერთდება, შოთა საავტო მიმოხილვის დროს შოთა დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ზუსტად ჩემ შემდეგ გოგა მელიქიძე საფუძვლიანად მიმოიხილა მსოფლიო საფონდო და სავალუტო ბირჟებზე მიმდინარე ამბებს, ამიტომ მოკლედ გაგაცნობთ
გუშინდელი დღის ვაჭრობის შედეგებს. შეძლებს დაგვარათმოკლებ. დოლარმა სულ ოდნავ მაღლა დახურა დღე ძირითად სავალუტო კალათის მიმართ, წარმოების ანგარიში დამაიმედებელი იყო, თუმცა ინფლაციის სამიზნე მაჩვენებლის ვერ მიღწევამ, რომელიც პარასკევს გახდა ცნობილი, ინვესტორების სენტიმენტზე იმოქმედა და დოლარის მიმართ უფრო პესიმისტურად განაწყო ინვესტორები. მაღალი ინფლაცია ფედისთვის კიდევ ერთი იმპერატივია, რაც მას რეფინანსირების განაკვეთის გაზრდისკენ უბიძგებს, ეს კი თავის მხრივ დოლარის ფასს გაზრდის. თუმცა ინფლაცია მიზნობრივზე დაბალ მაჩვენებლებს იმხელა გავლენა არ ჰქონია, რომ დოლარის გაყიდვისკენ მასობრივად ებიძგა ადამიანებისთვის. ბაზრის მოთამაშეები მაინც ელიან წელს მესამეჯერ საპროცენტო განაკვეთის აწევას, ამის მკაფიო სიგნალი გასცა ჯენეტ იელენმა კვირას. ამერიკის ეკონომიკა ძლიერია და ეს ეტაპობრივად რეფინანსირების განაკვეთის გაზრდისკენ აუცილებლად გვიბიძგებსო, ასე თქვა მან. დოლარის შედარებით მოძლიერებას ევროს შესუსტებამაც შეუწყო ხელი, კატალონიის გარშემო ისოვნება თაღელვაა და ესპანეთის მთავრობა არ ეპოება კატალონიის პრეტენზიებს დამოუკიდებლობაზე. ვადაც მიცემულია ხუთშაბათამდე. შედეგად 1 ევროს ფასი დოლარსა და 18 ცენტამდე შემცირდა, ხოლო გირვანკა სტერლინგის ფასი დოლარსა და 33 ცენტს ჩამოწდა. იენმა მინიმალურად იხეირა და დაახლოებით გუშინდელ დონეზეა დოლარის ფასი 112 იენზე ოდნავ დაბლა. კრიპტოვალუტებში მნიშვნელოვანი ამბებია, ბიტკოინის ფასი კვლავ იზრდება და უკვე $5,706 აჭარბებს, გარკვეულ მომენტში $5,470 დაეცა ფასი, რადგან როგორც ჩანს, ინვესტორებმა გადაწყვიტეს გრძელი პოზიციებით გამომუშავებული მოგება გარანტირებულად ჯიბეში გაეშვათ და ბევრმა პოზიცია დახურა. ბიტკოინის ფასს ცეცხლს უნთებს ამბავი, რომ მალე ჩვენ ვიხილავთ ბიტკოინ ქეშის მაგვარ ახალ ვალუტას, ბიტკოინ გოლდს, რომელსაც გაყოფის შემდეგ ბიტკოინის ფლობელები იგივე რაოდენობით მიიღებენ. რამდენიც ბიტკოინი აქვთ, როგორც ეს ბიტკოინ ქეშის შემთხვევაში მოხდა. ფასი ბუნებრივია, სხვა იქნება. მაგალითად, ახლა ბიტკოინ ქეშის ფასი $314. ეთერიუმი მეორე უდიდესი კრიპტოვალუტა $334 ღირს. ეთერიუმის ბლოკჩეინ პროტოკოლის განახლება ბიზანტიუმი უკვე ჩაეშვა. ინვესტორები მოვლენების განვითარების მკაფიო სიგნალს ელოდებიან და მერე ალბათ სავაჭრო მოცულობებით აიწევს. რიპლის ფასი 5%-ით 25 ცენტამდე დაეცა, ლაიტკოინი კი $64 ღირს, დაახლოებით იგივეა, რაც წინა სავაჭრო დღეს. და საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვის შემდეგ, როგორც ჩოთამ დაანონსა, კვირის ტენდენციებით, სოფლიო ბაზრებზე მიმდინარე ამბებით, როგორ ფორმაშია და მართლა არის თუ არა ესე ძლიერ ფორმაში, როგორც პრეზიდენტი ტრამპი აანონსებს, კი არა აანონსებს და აცხადებს ამერიკის ეკონომიკასთან მიმართებაში რა შვება. ამერიკის ძირითადი ინდექსები რა გავლენა იქონია კატალონიაში მიმდინარე მოვლენებმა ევროპის ბაზრებზე, რა მდგომარეობა აზიის ბაზრებზე, მოკლედ ინფორმაციები დახუნძლული ვარ და ვინ თუ არა გოგა მელიქიძე გვერდდება დილა ადრიან გალტენტაგარტის სათაო ოფისიდან და სწორედ თავისი სამუშაო სივრციდან წარმოგვიდგენს განახლებულ ინფორმაციებს. გოგა, დილამშვიდობის მოგესალმები და ყურადღებით გისმენთ ჩვენ, შენი თანაწამყვანები და ასევე რა თქმა უნდა საქმიანი დილის ყველა მაყურებელი და მსმენელი. გიორგი მოგესალმები, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. შენ სწორად აღნიშნე, ამერიკის საფონდო ინდექსები განაგრძობენ ამ შეუქცევად ზრდას. ბოლო 5 კვირა თითქმის ოდნავი შემცირებაც კი არ განუცდიათ, შეიძლება ითქვას და თავიანთი ისტორიული მაქსიმუმის ტერიტორიაში არიან. ნასდაკი გაზრდილია 22%-ით წლის განმავლობაში, დოუ ჯონსი 15-ით, S&P 14-ით, ესეთი მაღალიზდები საკმაოდ უცნაურია ამერიკისნაირი ეკონომიკისთვის. ამას ინვესტორები ხედავენ და პირდაპირ შემიძლია თქვა, რომ ელოდებიან მნიშვნელოვან კორექციას საფონდო ინდექსების თვალსაზრისით. ამ ყველაფერს ერთის მხრივ შეიძლება ითქვას, რომ დაწოლა სახდეს ამ ყველაფერზე თქვა ცოტა პოლიტიკური კრიზისი ვერ ვიტყოდი ამერიკის ეკონომიკაში, მაგრამ გაურკვევლობა ტრამპსთან გამოსდის ეს რეფორმებიდან არ გამოსდის, იქ ჭორები გავრცელდა, რომ ჯანდაცვის სექტორში რეფორმა გატარდებოდა, მე აღმოჩნდა რომ ეს ასე არ იყო. რაღაც ესეთი სამხრეთ კორეა, ჩრდილოეთ კორეა პრობლემა ისო, ხო? ანუ ესეთი პრობლემები ერთის მხრივ რაღაც აწვება ინდექსების დას, მაგრამ მეორე მხრივ მაკროეკონომიკა საკმაოდ კარგ ციფრებს დებს ამერიკის ეკონომიკაში. ბოლო თვეს გამოვიდა ის, რომ უმუშევრობა კიდევ უფრო
მეტად არის შემცირებული იმ დროს, როდესაც ამ ბუნებრივმა კატაკლიზმებმა უმუშევრობა უცბად რაღაც მომენტში ერთჯერადად გაუზარდეს ამერიკის ეკონომიკას, მაგრამ ბოლო მაჩვენებელმა წინასწარმა აჩვენა, რომ მცირდება. ასევე საცალო გაყიდვების მაჩვენებელი გამოვიდა, რაც საკმაოდ გაზრდილია. ასევე ეს სხვადასხვა მაჩვენებლები აჩვენებენ, რომ ამერიკის ეკონომიკის მიმართ ხალხის დამოკიდებულება არის საკმაოდ ოპტიმისტური. ერთ კვლევას აღვნიშნა მიჩიგანის უნივერსიტეტმა ჩაატარა კვლევა, რომელსაც ყოველწელს აკეთებს და ბოლო 14 წლის განმავლობაში ესეთი კარგი შედეგები ამ კვლევას არ ქონია, რეალურად საცალო მომხმარებლები ძალიან ოპტიმისტურად უყურებენ ამერიკის ეკონომიკას. ეს ყველაფერი ბუნებრივია ზრდის მოთხოვნას ობლიგაციების ბაზარზე, იმიტომ რომ სოფლიოში ძირითადი ესე ვთქვათ თანხების და საინვესტიციო რესურსი აკუმულირებული ამერიკაში. ამერიკის საფონდო ინდექსები არის გადაზრდილი ფასებში და შესაბამისად მთელი ეს საინვესტიციო საზოგადოება ფიქრობს ალტერნატიულ აქტივების კლასებზე და პირველი ალტერნატიული აქტივების კლასი არის სწორედაც ობლიგაციები და ამიტომ ჩვენ ხედავთ გაზრდილ აქტივობას პირველად ბაზარზე მუნიციპალური ობლიგაციების მიმართულებით განსაკუთრებით. ანუ ობლიგაციებზე გაზრდილია ფასები, კორპორატიულ ობლიგაციებზე გაზრდილია ფასები და განსაკუთრებით პირველად ბაზარზე ესეთი მაღალი აქტივობა შეიმჩნევა და ეს საკმაოდ ბუნებრივია. ევროპაში რო ვთქვათ, ევროპაშიც გაიზარდა საფონდო ინდექსები DAX 20, FTSE 100, STOXX 600 ესეთი მსხვილი ინდექსები, როგორც ესენია ევროზონაში, ესენიც თავიანთ ეს ვთქვათ ისტორიულ მაქსიმუმებში არიან და ევროზონაში ზოგადად ეს რამოთვის ძალიან კარგად ჩატარდა ეს ამ წლის საარჩევნო კალენდარი და მოლოდინები 2019 წლის მიმართ არის, რომ ევროპაში ეკონომიკური გამოცოცხლება იწყება, შესაბამისად გვაქვს სურათი, რაც არის, რომ ევროპაში საფონდო ინდექსები იზრდება. რა თქმა უნდა, იყო არის ესპანეთის ეს კრიზისი, გასულ კვირას ჩვენ რამოთვის ახლა ამ კვირაში ოდნავ დასტაბილურდა, გასულ კვირას და ამ პერიოდში ოდნავ დასტაბილურდა კრიზისი, მაგრამ წინა კვირებში ესეთი ყველას გახსოვს რაც ხდებოდა, შესაბამისად ესპანეთის გრძელვადიან სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასი ძალიან დავარდა, რაც მოსალოდნელი იყო, მაგრამ როგორც კი ოდნავ დასტაბილურობა დაიწყო კატალონიის კრიზისმა, შესაბამისად ფასი ზემოთ წამოვიდა. ამავდროულად ევროპაში გამოყოფთ იმას, რომ გასულ კვირას ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტმა მარიო დრაგი თქვა, რომ იგი შეინარჩუნებს დაბალ საპროცენტო განაკვეთებს და მაგრამ მეორეს მხრივ შეამცირებს, ასე ვთქვათ, ყოველკვირეულ ობლიგაციების გამოსყიდვას, ყოველთვიურ უпростоრეთ ობლიგაციების გამოსყიდვას ბაზარზე. თუ აქამდე იყო დაგეგმილი 60 მილიარდის გამოსყიდვა, იგი შეამცირებს ამას 30 მილიარდამდე. ანუ ერთის მხრივ არ რთულ ეს თვითონ ამ წნეხს არ ადებს ეკონომიკას და არდის მინიმალურ საფუძველ განაკვეთს და არ ახდენს ეს ვთქვათ გამკაცებას მონეტარული პოლიტიკის, მაგრამ მეორეს მხრივ მეორე მეთოდით, ესე ვთქვათ, მონეტარული პოლიტიკის არ ახდენს ფულის მიწოდებას, მაღალ ფულის მიწოდებას ეკონომიკისთვის. ანუ საკმაოდ სწორად იქცევა და იძახის, რომ ეს პოლიტიკა შენარჩუნდება 2018 წლის მანძილზეც. რაც შეეხება იაპონიას და ჩინეთს, უცბად ვიტყვი, იაპონიაშიც იგივე დადებითი ტენდენციაა, როგორც სხვა განვითარებულ ეკონომიკებში. იაპონიის ეკონომიკას მნიშვნელოვნად იზრდება, ინდექსები სასწაულად იზრდებიან, ნიკეი 225 გაიზარდა თითქმის 11%-ზე ოდნავ მეტით, სხვა დანარჩენი ორი ყველაზე მსხვილი იაპონური ინდექსი გაზრდილია 12% და 22%-ით წლის შიგნით. ესეთიც მაღალი ზრდებიც იაპონიაში საკმაოდ დიდი ხანი არ ყოფილა. ზოგადად ეკონომისტები იძახიან, რომ იაპონიის ეკონომიკაში ბოლო 6 კვარტალია საკმაოდ მაღალი ზრდები შეიმჩნევა, ანუ სხვადასხვა მაკროეკონომიკური მაჩვენებლები საკმაოდ კარგ ციფრებს აჩვენებენ. უმუშევრობა შემცირებული 0.8%-მდე, ესეთი დაბალი უმუშევრობა იაპონიაში ყოფილა 1974 წლიდან და იანაც საკმაოდ სტაბილური ვალუტა არის მინიმუმ ამ წლის განმავლობაში, ახლა როგორც თქვენ აღნიშნეთ, სადღაც 112-ის ფარგლებში ივაჭრება, გამყარებულია წლის დასაწყისიდან დღემდე სადღაც 4.1%-ით ამერიკულ დოლართან მიმართებაში. ანუ იაპონიაში იძახიან, რომ ესეთი ესე ვთქვათ აღმავალი ეკონომიკის ციკლი კაიხანია იაპონიის ეკონომიკას არ ახსოვს, ძალიან კარგი ეს რომ ხდება და და ელოდებიან გარკვეულ ინფლაციას, მაგრამ არა ისეც, რაც არის მაგათი ტარგეტირებული ინფლაცია, ანუ 2%, მაგრამ ელოდებიან იაპონიაში, რომ მოხმარება ეკონომიკაში გააქტიურდება. რაც შეეხება ჩინეთში რეალურად შეიძლება ითქვას, რომ არ გამართდა ეკონომისტების მოლოდინო, ჩინეთის ეკონომიკა ვერ დადებდა ზრდას 2017 წლის განმავლობაში და სექტემბერშიც იმპორტის გაზრდილი აქვს, ექსპორტის გაზრდილია, ეს მათი მიმდინარე ანგარიშის პროფიციტი სადღაც 28 მილიარდი დოლარი იყო სექტემბერში, აგვისტოში 40 მილიარდი, მაგრამ 28 მილიარდი სექტემბერში რაც დადეს ეს უდნავ მეტი იყო, ვიდრე ანალიტიკოსები ელოდებოდნენ, შესაბამისად იმ ადგილობრივი ვალუტა მათი საკმაოდ მყარდება, რეზერვები შეავსეს და
გაზარდეს 3.1 ტრილიონამდე და რეალურად 3.1 ტრილიონი ეს მათი საგარეო ვალუტაში გამოხატული რეზერვები 2015-16 წლის განმავლობაში იწვებოდა, რომ შეენარჩუნებინათ ადგილობრივი ვალუტის სიმყარე დოლართან მიმართებაში, თუმცა 2017-ში დაიწყეს კაპიტალის კონტროლები, პლუს ეკონომიკაც გაიზარდა და შესაბამისად ესე ვთქვათ რეზერვების დამოხდა აღარ არის პრობლემა მათი. შენი მოსაზრება კიდევ ესეთ საკითხთან დაკავშირებით განსაკუთრებით განვითარებად ბაზრებისკენაც მინდა გადავიდეთ. საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტოებმა ისეთი ყურადღება მიაქციეს ლათინურ ამერიკას, მათ შორის Standard & Poor's-მა არაპატია თუნდაც იგივე თუ შეიძლება ესე ვთქვა ბრაზილიას საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების დაგვიანება. ვენესუელა კვლავ რჩება ყურადღების ცენტრში, თუმცა მე როგორც ვიცი, მიღმა ამისა შენ იგივე ჩვენ სამეზობლოსთან და რეგიონთან მიმართებაშიც გაქვს ანალიტიკა მომზადებული საქმიანი დილის მაყურებლისთვის. რეალურად განვითარებადი ეკონომიკები დღესდღეობით საკმაოდ გააქტიურდა მათ მიმართ ყურადღება კი ისევ და ისევ იმის გამო რომ სოფლიოში განვითარებულ ეკონომიკებში ელოდებიან კორექციას ესეთი ტერმინია ანუ ელოდებიან რაღაც გარკვეულ ესე ვთქვათ დაბალანსებას შეიძლება ითქვას ფასების ვარდნას ან ინდექსების დაბლა წამოსვლას ანალიტიკოსები და მაკროეკონომისტები და საინვესტიციო ფონდების მენეჯერები შესაბამისად მთელი რესურსები და მთელი ინტერესი არის გადატანილი ახლა ძირითადი ინტერესი გადატანილი არის განვითარებადი ეკონომიკებზე, ობლიგაციებზე, რა მოხდება საპროცედურო განაკვეთებში, იმიტომ რომ აქციებმა შეიძლება ითქვას თავისი პერფორმანსი უკვე აჩვენეს და დადეს და ამაზე მეძდას ესე განსაკუთრებულად არავინ აღარ ელოდება თუ არა კიდევ ერთხელ ვიტყვი ვთქვათ გარკვეულ კორექციას. შესაბამისად განვითარებადი ეკონომიკებში ბოლო რამოდენიმე კვირის განმავლობაში შეინიშნება თანხების გადადინება, რა თქმა უნდა ლათინური ამერიკა ყოველთვის წარმოადგენდა ვოლატილურ რეგიონს, ბრაზილია, არგენტინა და მანდ ეკონომიკებში როგორც წესი მაღალი ვოლატილობაა, რაც შეეხება ჩვენ რეგიონის ანუ რუსეთი არის მთავარი გამსაზღვრელი რეგიონში მაღალი დამოკიდებულება ნავთობის ფასებზე და სხვა ნედლეულებზე გამოვარჩევდი მაინც ნავთობს და თვითონ რუსეთის ეკონომიკაზეა მაღალი დამოკიდებულება ჩვენი მეზობელი ეკონომიკების მხრიდან. შესაბამისად თუ ჩვენ ხედავთ რომ ესე ვთქვათ რუსეთის ეკონომიკაში არის დები და ნავთობის ფასი იზრდება და ჩვენ ხედავთ რომ იზრდება რეგიონშიც ეკონომიკებიც როგორც წესი დადებითი პერფორმანსით გამოირჩევიან ხოლმე. მადლობა გოგა, უღრმესი მადლობა გოგა მელიქიძეს, გალტენ-ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელს. მე მგონი სრულად და მომწურავად მიმოვიხილეთ ტენდენციები. ჩვენ გავაგრძელებთ ცხადია ყოველკვირეულ რეჟიმში გოგასთან თანამშრომლობას, ისევე როგორც გალტენ-ტაგარტის თავს გუნდთან. ჩვენ ახლა კი გავალთ რეკლამაზე. ძალიან საინტერესო თემა გელით სულ რამდენიმე წუთში მინდა გითხრათ ისევ და ისევ ცხადია რატო, მაგრამ ესეა Forbes-იდან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო მასალა, რომელიც ჩვენთვის მოამზადა თეონა აბსანძემ, ანუ საუბარია კომპანიები, რომლებიც 10 უმსხვილესი კომპანია, რომელიც გაკოტრდა საქართველოში, აი ამ მასალაზე გვექნება საუბარი. მე მგონი უკვე ყველა მიცით, რომ ყდაზე ნოდა რადეიშვილია, კომპანია Alice Development-ის მართველი. ძალიან კარგი გამოცემა გამოვიდა და მინდა რომ ყველამ გადაავლოთ თვალი, თუმცა რამდენიმე წუთში ძალიან საინტერესო ანალიტიკით, როგორც გითხარით, თეონა შემოგვიერთდება და ასევე გვექნება პირდაპირ ჩართვა როინ მიგრიაული, როგორც ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი გაკოტრების თემებში, ჩაგვერთვება თავისი ოფისიდან. რამდენიმე წუთში სულ მალე გიბრუნდებით. საქართველოში კომპანიის დარეგისტრირება ძალიან მარტივია და ხურვა კი რთული პროცესია, თუმცა მიუხედავად ამისა, ქვეყანაში 2014-16 წლებში გადახდის უნარობი საქმის წარმოების დასრულების და ან გაკოტრებულად გამოცხადების თაობაზე სასამართლო აქტების საფუძველზე გაუქმებულია 280 მეწარმე იურიდიული პირის რეგისტრაცია. ეკონომისტები კი უფრო მეტს ითვლიან, რომელი უმსხვილესი ქართული კომპანიები გაკოტრდა ბოლო წლებში, რა იყო მიზეზები და ბიზნესმენების მიერ დაშვებული შეცდომები. ამაზე მარიამ ადამია ისაუბრებს თუმართან
ერთად მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანა, ბოლო წლებში ქართულ ბაზარზე არაერთი მსხვილი კომპანია გაკოტრდა, გაკოტრების პირას მყოფი ბევრი კომპანია კი სხვა კომპანიასთან შერწყმით გადაურჩა. გაკოტრების პროცესი როგორც წესი იწყება, როდესაც კომპანიის ვალდებულებები აჭარბებს მისი აქტივების საბაზრო ღირებულებას და ის რეალურად გადახდის უნაროა. ხოლო რაც შეეხება მიზეზებს, ბევრი შეიძლება იყოს, თუმცა პასუხისმგებლობა პირდაპირ თუ არაპირდაპირ ამავე კომპანიის გენერალურ მენეჯერსა და მის მფლობელს ეკისრება. მეწარმეთა და არასამეწარმეო იურიდიულ პირთა რეგისტრაციის მონაცემებზე დაყრდნობით გამოცემა Forbes Georgia-მ გამოაქვეყნა უმსხვილესი ქართული კომპანიების რეიტინგები, რომლებიც ბოლო წლებში გაკოტრდნენ ან გაკოტრების რეჟიმში იყვნენ. როგორ რეიტინგის ავტორი და ფაქტ-ჩეკის ანალიტიკოსი თეო აბსანძე შემოგვიერთება ახლა პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობისა თეო, მადლობა რომ დილიდან ხარ ჩვენთან ერთად. პირდაპირ საკითხზე რომ გადავიდეთ, რომელი კომპანიები შეგიძლია დაასახელა, რომლებიც ქართულ ბაზარზე წარმატებით ოპერირებდნენ, თუმცა გარკვეული ვალდებულებების შეუსრულებლობისა თუ დაშვებული შეცდომების გამო შეწყვეტეს, გაკოტრდნენ და დღეს უკვე ქართულ ბაზარზე აღარ არიან წარმოდგენილები. დილამშვიდობის ბევრი ასეთი კომპანიის ჩამოთვლა შეიძლება, თუმცა ამ კომპანიებს გამომყოფ, რომელზეც Forbes Georgia-მ დაწერა უკვე. მაგალითად, შეპესე New Energy, რომელიც ერთ-ერთი წარმატებული კომპანია იყო, რომელიც ინფრასტრუქტურულ პროექტებს ანხორციელებდა, ის ხშირად იმარჯვებოდა სახელმწიფო ტენდერებში. მათ შორის შეგვიძლია გავიხსენოთ წეროვანში დევნილების კოტეჯების მშენებლობა. მან საბოლოო ჯამში 2012 წელს კომპანიის მიმართ გადახდის უნარობის საქმის წარმოება დაიწყო. ამის მიზეზი გახდა ის, რომ მას ჰქონდა დავალიანებები როგორც სახელმწიფოს მიმართ, ასევე კერძო კომპანიების მიმართ. ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიმართ ჰქონდა დავალიანება, ეკონომიკის სამინისტროს, ენერგეტიკის სამინისტროს მიმართ და ასე შემდეგ. გადახდის უნარობის საქმის წარმოება დღემდე მიმდინარეობს, ანუ როგორც აღნიშნე 2012 წელს არის ეს პროცესი დაწყებული, ანუ მეხუთე წელია უკვე ეს პროცესი მიმდინარეობს. აგრეთვე შეგვიძლია გამოვყოთ Archimedes Global Georgia, რომელიც იყო სადაზღვეო სექტორში, კერძო სადაზღვეო სექტორში ერთ-ერთი წარმატებული კომპანია, ლიდერი კომპანია, თუმცა მას ფინანსური პრობლემები შეექმნა მას შემდეგ, რაც ჩაერთო სახელმწიფო ჯანდაცვის პროგრამებში. ამ პერიოდში ბევრ სადაზღვეო კომპანიებს შეექმნა ფინანსური პრობლემები, საბოლოო ჯამში კი 2014 წელს Archimedes Global Georgia-მ ვერ შეასრულა ის ვალდებულებები, რაც ჰქონდა სახელმწიფოს ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში მას აღებული და დაიწყო გაკოტრების საქმის წარმოება. ამ შემთხვევაში დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურმა დაიწყო გაკოტრების საქმის წარმოება. დღემდე მიმდინარეობს ასევე ეს პროცესი და რეალურად ის დღემდე არ არის გაკოტრებულად გამოცხადებული და კომპანია არ არის ლიკვიდირებული. ამ შემთხვევაში ანუ ორი მომენტი იყო, ერთი იყო, რომ ერთის მხრივ კომპანიის მენეჯმენტი აცხადებდა, რომ მათ ჰქონდათ კაბალური პირობები სახელმწიფოსგან და ფინანსურად წამგებიანი აღმოჩნდა სახელმწიფო დაზღვევის პროგრამები, ასევე ჰოსპიტალური სექტორის განვითარების პროგრამაში იყვნენ ისინი ჩართული, თუმცა მეორეს მხრივ დაზღვევის ზედამხედველობის სამსახური აცხადებდა, რომ ანუ მენეჯმენტის დაშვებულ შეცდომებზე ჰქონდა დაშვებულ შეცდომებთან ჰქონდა ანუ საქმე, მაგრამ ანუ რეალურად რო შევაფასოთ, მენეჯმენტს ისიც ეკისრება, რომ მან გათვალოს რისკები, რეალურად რა რისკის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს. აგრეთვე შეგვიძლია გამოვყოთ მაგალითად პოპული, რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ქსელის, მაღაზიათა ქსელი საქართველოში. რომ თითქოს გაკოტრებას გადაურჩა იმ კუთხით, რომ სხვა კომპანიას შეერწყა. ხო, ასეთი кейსებიც იყო. კიდე ასეთი кейს სწორედ აღნიშნოთ 2013 წელს გახდა ცნობილი, რომ პოპულს ჰქონდა ფინანსური პრობლემები, რომ დაიწყო მის მიმართ გაკოტრების საქმის წარმოება, თუმცა შემდეგ ეს გადაწყვეტილება გასაჩივრდა და სააპელაციო სასამართლომ რეალურად პოპულის გაკოტრების საქმის წარმოება შეაჩერა. ამის შემდეგ 2013 წლის ბოლოს იქმნება ფუდმარტი, რომელსაც ქმნის პოპულის მენეჯმენტი, ანუ იგივე დირექტორი, იგივე სამოთვალყურო საბჭოს წევრები, შემდეგ ფუდმარტი ყიდულობს პოპულს, შემდეგ ფუდმარტი ყიდულობს პარის ფრენჩაიზინგს და რეალურად ამ სახელით არიან ისინი დღეს ბაზარზე წარმოდგენილი, მერე იყო რამდენიმე სასამართლო დავები და საბოლოო ჯამში 2016 წელს უკვე პოპულმა თვითონ მოითხოვა მის მიმართ გაკოტრების
გაკოტრების საქმის წარმოების დაწყება. ეს ძალიან საინტერესო кейსია იმ მხრივ, რომ ეს არის მომენტი, როგორც ცდილობენ ხოლმე კომპანიები გაკოტრებას აარიდონ თავი და რაღაცა შექმნა სხვა კომპანიამ, მერე იმ სხვა კომპანიამ იყიდოს ისინი და რეალურად არ არის პასუხისმგებელი პირი, რომელიც კრედიტორების წინაშე იქნება პასუხისმგებელი და დააკმაყოფილებს მათ. მსგავსი ძალიან საინტერესოა Park Place-ი, ნუ არ შემიძლია არ აღვნიშნო, ეს არის აქციო საზოგადოება, რომელიც სამშენებლო სამრეწველო კომერციულ საქმიანობას ეწეოდა. 2015 წელს დაიწყო ამ კომპანიის გაკოტრების საქმის წარმოება და დაიწყო შემდგომ ყველა იმ კომპანიის გაკოტრების საქმის წარმოება, რომელთანაც ის იყო კავშირში, მაგალითად სამშენებლო კომპანია ბაგები 2002, ბაგები City ჯგუფი, რომელიც ამავე დროს იყვნენ Park Place-ის აქციონერები და პირიქით Park Place-ი იყო მათი აქციონერი. აგრეთვე დაიწყო ბათუმი პლაზას გაკოტრების საქმის წარმოება, რომლის ერთ-ერთი აქციონერი ასევე Park Place-ი იყო. და ეს ძალიან ესეთი ჩახლართული თემა არის, როცა კომპანიები ფლობენ ერთმანეთს და მერე ერთ კომპანიას უჩნდება ფინანსური პრობლემები, მიდის გაკოტრებან და მერე ავტომატურად კოტრდება სხვა კომპანიებიც, რომლებთანაც მას აქვს კავშირი. მიზეზებზე საუბრისას აუცილებლად მინდა გითხრათ, ჩვენ ძირითადად დავასახელეთ გარკვეული ვალდებულებების შეუსრულებლობა, დიდი ოდენობის დავალიანება, ბიზნესმენის შესაბამები. სიტყვაზე დღეს უკვე ბაზარზე არსებულმა ბიზნეს კომპანიებმა და ბიზნესმენებმა რომ შეცდომა არ დაუშვან. რა არის ის მთავარი შეცდომა, რასაც მიყავს საქმე გაკოტრებამდე? ის ხო არ არის მაგალითად რომ საქართველოში ბაზარი ნაკლებად კონკურენტუნარიანია? კი, შეიძლება ესეც იყოს ერთ-ერთი მიზეზი და აუცილებლად ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი. თუმცა არსებობს სხვა გარე ფაქტორები. ერთი პირველი ალბათ ეს არის რამდენად სწორად აქვს მენეჯმენტს გათვლილი ის რისკები, როცა კომპანიას ამ ბიზნესის უდგება სათავეში. და მეორე მომენტი არის გარე ფაქტორები, რომელიც შეიძლება იყოს განმაპირობებელი და არქიმედეს გლობალ ჯორჯიაზე ვსაუბრობდი წეგან და ზუსტად ეს იყო მომენტი, როდესაც 2010 წლიდან სადაზღვეო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამებში და ჰოსპიტალურ სექტორის განვითარებაში, როცა კერძო კომპანიები ჩაერთვნენ, ეს რეალურად აღმოჩნდა წამგებიანი და ამაზე მეტყველებდა სტატისტიკა 2012 წელს დაასრულეს უარყოფითი შედეგით სადაზღვეო სექტორმა და რეალურად ბევრი კომპანია მაშინ გაკოტრდა პარტნიორი, მობიუსი, ვესტი, არქიმედეს გლობალ ჯორჯია, რამდენიმე კომპანიები კიდე შეერწყნენ ერთმანეთს და რეალურად ამით გადაურჩნენ გაკოტრებას. ანუ რეალურად ამ შემთხვევაში სახელმწიფო პროგრამა, რომელშიც ისინი ჩაერთვნენ, აღმოჩნდა წამგებიანი მათთვის. თუმცა მეორე მომენტი იყო, რამდენად თუ ამ პროგრამაში არ ჩაერთვებოდნენ, იმდენად დიდი წილი ეჭირა ჯანდაცვის ბაზარზე, ჯანდაცვის დაზღვევის ბაზარზე სახელმწიფოს, რომ თამაშგარე მდგომარეობაში აღმოჩნდებოდნენ. ანუ რეალურად, რთული იყო ამ შემთხვევაში გადაწყვეტილების მიღება, რომ უარი ეთქვათ საერთოდ სახელმწიფო დაზღვევის პროგრამებში ჩართვაზე, თუ დარჩენილ იყო, მაშინ ბაზარზე ადგილი არ რჩებოდა რეალურად. თეო, ერთსაც კითხავ დროის სიმცირის გამო უცებ რომ მაყურებელს ვუთხრათ, გადახდის უნარობის, ანუ გაკოტრების რეგულაცია და რამდენად ეფექტიანია და რამდენად სათანადოდ მუშაობს ეს რეგულაცია? მაგითხოვს ძალიან მარტივად გიპასუხებთ. მსოფლიო ბანკის 2017 წლის Doing Business-ის რეიტინგის მიხედვით, ბიზნესის კეთების სიმარტივით საქართველოს 99 ქვეყანას შორის მერვე ადგილზეა, თუმცა გადახდის უნარობის საქმის წარმოების მხრივ არის 106 ადგილზე. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ ამონაგების მაჩვენებელი გაკოტრების შემთხვევაში არის 40% და მგონი ეს რიცხვები მიუთითებს იმაზე და ძირითად შემთხვევაში კრედიტორები დაუკმაყოფილებლები რჩებიან, შესაბამისად შეგვიძლია პირდაპირ თქვათ, რომ ნაკლებად არაეფექტიანია. მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. მე მოყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენთან პირდაპირ ეთერში იმყოფებოდა ფაქტ-ჩეკის ანალიტიკოსი თეო აბსენძე. მე კი შეჯამებისთვის ვიტყვი, რომ გაკოტრების ძირითად მიზეზად საკონსულტაციო კომპანიები ასახელებენ გარკვეული ვალდებულებების შეუსრულებლობას, ბიზნესმენების მიერ დაშვებულ შესწომას, მათგან ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არის პარტნიორის არასწორი შერჩევა და ეს გარკვეულწილად განაპირობებს გაკოტრების პროცესს და ეს არის ის ძირითადი მიზეზები, რატომაც ათეულობით კომპანიამ ბოლო წლებში დატოვა ქართული ბაზარი და შეწყვეტა ოპერირება. მადლობა მარიამს და მის სტუმარს, თუმცა არ ვიმშვიდობ მარიამს, როინ მიგრიაული კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი გვერდდება დილის ეთერში. ერთ-ერთი, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის
და დარწმუნებული ვარ საზოგადოებისთვისაც გამორჩეული და აღიარებული სპეციალისტი, იურისტი, გაკოტრების სამართალ წარმოების საქმეებთან დაკავშირებით, კარგახანი არ მისაუბრია ბატონ როინთან და მივესალმები მას. დილა მშვიდობის. მივესალმებით თქვენს მაყურებელს, თქვენს სტუმარს. მადლობა ბატონ როინ, არ ვიცი რამდენად გაეცანით თუ არა, Forbes-მა, ქართულმა Forbes-მა ცხადია გამოაქვეყნა, ჩვენ შევარჩიეთ 10 მსხვილი კომპანია, რომელიც ბოლო პერიოდში გაკოტრდა. ცხადია თქვენი პრაქტიკიდან და ყოველდღიურობიდან გამომდინარე, რომელიც წლები აგრძელდება, შეიძლება თქვენი შენიშვნებით ძალიან საინტერესო იყოს ჩვენთვის და სიამოვნებით მოვისმენდით, თუმცა ჩემი კითხვა უკავშირდება მთავარს. მიუხედავად იმისა, რომ ამ სტატიის ავტორისგან, თეო აფსანძისგან უკვე მოვისმინეთ გარკვეულწილად პასუხი, რომ გაკოტრების პროცედურებთან დაკავშირებით პრობლემები კვლავ სახეზეა, მე მაინც მაინტერესებს რა ეტაპზე ვარ, წაიწია თუ არა ქართულმა კანონმდებლობმა და პროცედურებმა, თუნდაც მომზადების დონეზე წინ საიმისოთ, რომ ეს არა მხოლოდ რეიტინგებისთვის, არამედ რეალურად მოხდეს კომპანიების გაკოტრების პროცედურების დახვეწა და დროში დაჩქარება. გისმენთ. თეომ ძალიან კარგი ანალიზი გააკეთა ამ გაკოტრებულ კომპანიებთან დაკავშირებით. რაც შეეხება კანონმდებლობას, მე დავნიშნო, რომ მთელი ასე ვთქვათ ევროპის მასშტაბით თუ ასე ვთქვათ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნების მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე სუსტი კანონი გვაქვს ჩვენ, რომელიც ძალიან ბევრ რეგულაციას არ ითვალისწინებს და ხშირ შემთხვევაში ჩიხში შეყავს როგორც მოვალე, ისე კრედიტორები. ამიტომ დღეს თქვენთვის ცნობილია, რომ დაწყებულია მუშაობა უკვე მესამე კანონზე და ფაქტობრივად ყოველ წელიწადში ერთხელ ჩვენ ახალ კანონებს ვიღებთ ამ გაკოტრებასთან დაკავშირებით და იდეალური მაინც ვერ შევქმნით, მაგრამ ის რაც 2007 წლის კანონს ეხება, ის საერთოდ იდეალურს კი არა სტანდარტებსა, საერთაშორისო სტანდარტებსა აშკარად დაცილებული. თქვენ ახლა რამდენიმე კომპანია იყო ასე ვთქვათ გამოკვლეული Forbes-ის მიერ და ბევრ მათგანთან დაკავშირებით მე უშუალო მონაწილეობა მაქვს მიღებული, როგორიცაა პოპული, როგორიცაა New Energy, სადაც ხან კრედიტორი ვარ, ხან მოვალის წარმომადგენელი ვარ, ხან სხვა კრედიტორის წარმომადგენელი ვარ და ასე შემდეგ. მოგეხსენებათ, რომ თუნდაც მაგალითად New Energy-თან დაკავშირებით კანონის გაუმართლობის გამო დღემდე ვერ დამთავრებულა კრედიტორთა პირველი კრება, ვერ დასრულდა, იმიტომ რომ 1500 კრედიტორის ასე ვთქვათ მოთხოვნების შემოწმების ეტაპზეა ჯერ კიდევ სასამართლო და 5 წელი გავიდა, მე 4 წელი ვიცოდე, ესე იგი 2012 წელს გახსნილა. 5 წლის განმავლობაში ჯერ კიდევ ვერ დასრულდა კრედიტორთა პირველი კრება, არა და შემდეგ იცით რამდენი პროცედურაა, მომრიგებელი საბჭო უნდა აირჩიეს, უნდა ასე ვთქვათ გაკოტრების რეჟიმი ავირჩიოთ ან რეაბილიტაციის რეჟიმი. აქ მთავარი რა არის, იცით რომ ჩვენ სწორად უნდა მივუდგეთ ზოგადად გაკოტრების საკითხებს. სუბიექტი, რომელიც არ არის გადარჩენის ღირსი, ის რაც შეიძლება მალე უნდა ამოიშალოს რეესტრიდან და კანონმა ამას ხელი უნდა შეუწყოს. ხოლო გადარჩენის ღირსი სუბიექტები, რეაბილიტაციის უნარიანი სუბიექტები უნდა რეაბილიტაციაში გაუშვათ. მაგალითად, გუდვილი საუკეთესო მაგალითია, როგორ მიმდინარეობს დღეს გუდვილის რეაბილიტაცია, იმიტომ რომ გუდვილის გაკოტრება, როგორც ასეთი და მისი ლიკვიდაცია უბრალოდ არ შეიძლებოდა. მას გააჩნდა საკმარისად საინტერესო აქტივები და შესაბამისად ბაზარზე იყო კონკურენტუნარიანი. კანონი აქედან გამომდინარე ერთი კითხვა არის. დილა მშვიდობისა, ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, მაინტერესებს ახლა ყოველწლიურად რამდენი კომპანია კოტრდება, თუ კი გაქვთ ამაზე ინფორმაცია? მე რამდენადაც ვიცი მთლიანად მაგალითად ქართულ სასამართლოებში მთელი ქვეყნის მასშტაბით მქონი 70 გაკოტრებამდეა საქმე. ეს ძალიან დაბალი მაჩვენებელია. მაშინ როცა მაგალითად ძველი კანონის მოქმედების პერიოდში 1000-ზე მეტი გაკოტრება იყო და სამწუხაროდ გაკოტრება ძალიან ნეგატიურად უყურებენ. პირიქით კიდევ ერთხელ ვამბობ, გაკოტრებამ ხელი უნდა შეუწყოს აქტივების სწორად გადანაწილებას და სუბიექტი, რომელიც არ არის გადარჩენის ღირსი, რაც შეიძლება მალე უნდა ამოუშალოთ რეესტრიდან. თვითონ ანუ სუბიექტი უნდა გავაქროთ სამართალ ბრუნვიდან დასუსტებული სუბიექტები, ასე ვთქვათ, ეკონომიკურად სუსტი აგენტები, ისინი სხვას გააკოტრებენ. წეგან აღნიშნა ხალბატონმა რომ პირიქით შეიძლება ერთის გაკოტრებამ სხვების გაკოტრება გამოიწვიოს და ქვეყანაში თუ კი მომწოდებელი, წარმოებელი გაკოტრდა, ეს არის ყველაზე ცუდი რამ. თუ კი წარმოებელმა მიაწოდა, ვთქვათ, რომელიღაც მაღაზიას პროდუქცია და ის მაღაზია გაკოტრდა, ეს უკუ პროცესად დაუბრუნდება ისევ ამ წარმოებელს, რომელიც შეიძლება თვითონ გაკოტრდეს და საქართველოსთვის
სადაც წარმოებები არც ისე ბევრი გაქვს, ერთადად მომსახურე ობიექტები გვაქვს, უნდა გაუფრთხილდეთ ასეთ მწარმოებელებს. სამწუხაროდ კანონი ასე არ აღებული. რა არის? აი კანონმდებლობამ რაიმეზე წაიწია წინ მიდის ექსპერტებთან, იგივე თქვენთან მაგალითად კონსულტაციების საიმედო რა ინფორმაციაზე მიდის მუშაობა? დიახ. ვიცი რომ იუსტიციის სამინისტროს ხელმძღვანელობით მიმდინარეობს მუშაობა, მაგრამ იცით რა არის, ძალიან დიდხანს გაგრძელდა ეს მუშაობა. ფაქტობრივად 2017 წლის შემოდგომაზე უნდა დადებულიყო ახალი კანონი. მაგრამ მოგეხსენებათ რომ პარლამენტში არ შესულა მესამე კანონ პროექტი. აქედან გამომდინარე, ჩემთვის უცნობია, მე არა ვარ ჩართული როგორც ექსპერტი ამ საკანონმდებლო ასე ვთქვათ მუშაობაში. კერძო სექტორიდან ექსპერტები თუნდაც ვინც არიან ჩართულები, თქვენ გააქვთ ინფორმაცია, ბატონო? მე მაქვს ინფორმაცია, რამდენიმე ადვოკატია ჩართული არიან გერმანელი ექსპერტები, სამწუხაროდ ჩართულები არიან საახსრულებო ბიუროს წარმომადგენლები. არდა ყველაზე დიდი ნეგატივი, რაც ახლავს ჩვენს კანონს, არის სწორედ საახსრულებო ბიუროს როგორც მეურვის მონაწილეობა ამ საგაკოტრებო ურთიერთობაში. ეს დაუშვებელია, აი ყველაზე დიდი დარტყმა, რაც ჩვენს მაჩვენებელს მიაყენა მსოფლიო რეიტინგში, ეს არის სწორედ საახსრულებო ბიუროს მონაწილეობა ამ კერძო საჯარო სამართლის სუბიექტის მონაწილეობა ამ კერძო სამართლებრივ ურთიერთობაში. სამწუხაროდ იუსტიციის სამინისტრო, რომელიც არის ასე ვთქვათ მაკონტროლებელი ორგანო საახსრულებო ბიუროსი, ხელიდან არუშევს იმის შესაძლებლობას, რომ რამენაირად ისევ დატოვოს საახსრულებო ბიურო თუნდაც ახალი კანონის რეგულაციებში. აქედან გამომდინარე, აი ეს პრობლემები ყოველთვის თან ახლავს. საერთაშორისო ექსპერტებმა ასე ვთქვათ ძალიან კრიტიკული დასკვნები დაწერეს, მაგრამ არ ითვალისწინებს არც იუსტიციის სამინისტრო, არც ეკონომიკის სამინისტრო. მე თუ მკითხავთ გაკოტრების კანონი, ეს არის უფრო ეკონომიკის ასე ვთქვათ სამინისტროს ზედამხედველობით უნდა გადიოდეს პარლამენტში და არა იუსტიციის სამინისტროს მეშვეობით, იმიტომ რომ იუსტიციის სამინისტროს თავისი ინტერესი აქვს. საახსრულებო ბიურო ძალიან დიდ გასამრჯელოს იღებს ამ წარმოებაში და ფაქტობრივად იმ მასას, რაც ისედაც ნაკლებია კრედიტორებისათვის, მიაქვს ამ სახელმწიფო უწყებას. ეს თუ არ მოისპო, კრედიტორები ყოველთვის დაუკმაყოფილებლები დარჩებიან. რიგითობაა გადასახედი. არ შეიძლება დღევანდელი 7 რიგიდან 5 რიგი იყოს სახელმწიფო უწყებებისთვის განკუთვნილი, ხოლო მომწოდებლები, მწარმოებლები მე-6 რიგში იყვნენ, ასე ვთქვათ, და საერთოდ მე-6 რიგამდე განაწილება არ ხდება. ეს ამის გათვალისწინება არ უნდათ, რომ ინვესტორი, რომელიც შემოდის, თუნდაც უცხოელი ინვესტორი, ის პირველ რიგში უნდა კითხულობდეს, ის კითხულობს კიდევაც, რომელ რიგში იქნება იმ სუბიექტის გაკოტრების შემთხვევაში, სადაც ფულს ჩადებს. და თუ გაიგებს, რომ ის მე-6 რიგში იქნება, 7 რიგიან იმაში, რა ქვია, განაწილების სისტემაში, ბუნებრივია ის ფულს არ ჩადებს. ეს ამიტომ ამბობ, რომ ეს ეკონომიკის სამინისტროს ზედამხედველობით უნდა მოხდეს ამ კანონ პროექტის პარლამენტში დამუშავება. ექსპერტებია მოსაწვევი ასევე ძალიან სერიოზული არ არის მარტო აქ როგორ არის ჭიდილია საქართველოს გახდა სხვადასხვა ქვეყნის ექსპერტების ასე ვთქვათ საჯილდაო ადგილი და შესაბამისად ხან ამერიკული მოდელს სამაზობენ, ხან კანადურს, ხან გერმანულს, ხან რუსულს, მოკლედ ეს უკვე დაიბნა ასე ვთქვათ ქვეყანა. აქ ერთიანი სტანდარტული კანონი უნდა შევიმუშაოთ, სადაც არ იქნება ზეგავლენები სხვა ქვეყნის კანონმდებლობის, იმიტომ რომ შერეული კანონმდებლობა ანგრევს საერთოდ სისტემას. მადლობა ბატონო ემიგრეაუს, დიდი მადლობა მისი ჩართულობისთვის. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, იურისტი, ყველაფერი ბატონო ემიგრეაული იყო ჩვენთან პირდაპირ ჩართვაზე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მარიამ ადამიანს და მის სტუმარს, ჩვენს ავტორს, ფექტ-ჩეკის ანალიტიკოს თეო აბსაძეს. ძალიან საინტერესო სტატიისთვის დარწმუნებული ვარ, ბიზნეს მედია საქართველოს ერთ-ერთ უმთავრეს თემას, რაც გაკოტრების პროცედურებს უკავშირდება, ამ ძალიან მნიშვნელოვანი საუბრის შემდეგ კიდევ დაუბრუნდება და გაშლის მას იქნება ეს ელენე ჩომახიძის რუბრიკა თუ სხვა, ასე ვთქვათ, ფორმატი ჩვენი გადაცემებისა. გავიდეთ რეკლამაზე, წინ ძალიან საინტერესო რუბრიკა გველის ტურიზმთან დაკავშირებით, რომელსაც ტრადიციულად მაია სიდამონიძე წარუძღვება, თუმცა ეს არ არის ყველაფერი. თემურ ჭყონიას ექსკლუზიური ინტერვიუს ნაწილი გელით, რომელსაც სულ მალე სალომე მეცხვარიშვილი წარმოგიდგენთ. მალე დაგიბრუნდებით.
საქართველოში სამედიცინო ტურიზმი აქტიურდება. შესაბამისი გეგმა ბიზნესმენ თემურ ჭყონიასაც აქვს, რომელმაც მედიცინის დარგის სპეციალისტებთან ერთად უკვე შეიმუშავა საგანგებოდ პროექტი, რომელიც ქობულეთს სამედიცინო დანიშნულების კურორტის სტატუსს აღუდგენს. სალომე მეცხვარეშვილი გაეცნო ბიზნესმენის გეგმებს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვერდება. სალომე, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. საქართველოს სამედიცინო კურორტებს კიდევ ერთი ქობულეთი ემატება. ბიზნესმენ თემურ ჭყონიას სურს წლების წინ ქობულეთში დანერგილი პრაქტიკა აღადგინოს და ქალაქი მიმზიდველი გახადოს არა მხოლოდ ტურისტებისთვის, არამედ გულ-სისხლძარღვთა და ქრონიკული დაავადებების მქონე ავადმყოფებისთვის. რამდენიმე თვიანი მუშაობის შედეგად უკვე შემუშავებულია სპეციალური პროგრამა, რომელიც ქობულეთს ეტაპობრივად აქცევს სარეაბილიტაციო კურორტად. დეტალები შეგვიძლია ჩვენს სიუჟეტში ვნახოთ. საქართველოს სამედიცინო კურორტებს კიდევ ერთი ქობულეთი ემატება, შეიძლება ითქვას, ქალაქი ძველ სტატუსს იბრუნებს. ჯერ კიდევ მეფის რუსეთის შემდეგ კი გასაბჭოებული საქართველოს პერიოდში ქობულეთი და სანატორიუმის საქართველოს მაღალი თანამდებობის პირების ოჯახების დასასვენებელი ადგილი იყო. დღეს სანატორიუმის ნაცვლად სტუმრებს მაღალი კლასის სასტუმრო ჯორჯია პალასი მასპინძლობს. მისთვის სანატორიუმის ფუნქციის დაბრუნების იდეა კი ბიზნესმენ თემურ ჭყონიას აქვს. ქობულეთში არსებული მიკროკლიმატი უნდა იყოს პოპულარიზებული, ესე ვთქვათ, როგორც სამედიცინო ტურიზმი. ეს არის უნიკალური ადგილი, ზღვა, მთა, თეთრი ჭაობი და აი ეს სამი ბუნებრივი სინთეზი აძლევს იმ არაჩვეულებრივ მიკროკლიმატს, რაც ჩვენ სადავდგავთ იქ არის. თეთრი ჭაობის მთისა და ზღვის ჰავის შერწყმა ადგილზე უნიკალურ მიკროკლიმატს ქმნის. ჰაერი განსაკუთრებულად სასარგებლო ქრონიკული და გულ-სისხლძარღვთა დაავადებების მქონე პაციენტებისთვისაა. სწორედ სამედიცინო ტურიზმი იყო მთავარი თემა ქობულეთში გამართულ შეხვედრაზე, რომელსაც 50-ზე მეტი მედიკოსი ესწრებოდა. წამყვანი სამედიცინო ცენტრების წარმომადგენლებმა სპეციალურ დეკლარაციას მოაწერეს ხელი და დაავადებების პროფილაქტიკისა და რეაბილიტაციის კუთხით ქობულეთის უნიკალური ჰავის მნიშვნელობა აღიარეს. ჩვენ ისეთ სფეროზე ლაპარაკობთ, კერძოდ მედიცინის ისეთ სფეროზე, რომელიც სახელმწიფოს განვითარებული არ აქვს დღეს. თუმცა შესაძლებლობა პოტენციური ქობულეთის სწორედ ამაში გამოიხადება, რომ აქ შეიძლება იყოს პრევენცია, ანუ პროფილაქტიკა და რეაბილიტაცია. დღეს ეს სისტემა ჩვენთან პრაქტიკულად არ არის რეაბილიტაციის სისტემა და დღევანდელი ჩვენი შეკრების მიზანი სწორედ ეს იყო, რომ დაგვესახა ეს ამოცანები, თუ როგორ შეიძლება აღდგეს ეს სისტემა, როგორ შეიძლება განსაკუთრებით აი ესეთ პაციენტებს, ვისაც აქვს გულის უკმარისობა, პოსტოპერაციული პაციენტები, ან ინფარქტგატანილი პაციენტები გაუშვათ სარეაბილიტაციოდ. სპეციალისტებთან ერთად მრავალთვიანი მუშაობის შედეგად პროექტი შემუშავდა, რომელიც გულ-სისხლძარღვთა დაავადების პროფილაქტიკასა და რეაბილიტაციას სასტუმრო ჯორჯია პალასში ითვალისწინებს. პროექტი რამდენიმე ფაზიანია და ის დაავადებულებს შეღავათიან ფასებს თავაზობს. თავიდან ვიწყებთ იმით, რომ ვისარგებლებთ ამ უნიკალური კლიმატური შესაძლებლობებით და პაციენტებს და მოსახლეობას, აი თუნდაც ეხლა აი ამ წუთში ვეუბნებით, რომ შეუძლიათ ჩამოვიდნენ აქ. შემდეგ ეგ-ნევა გაიზრდება მომსახურება, ანუ ამას უფრო მეტად სამედიცინო პროფილი მიეცემა და ბოლოს ყველაფერი დამთავრდება იმით, რომ აქ იქნება მრავალ ნოზოლოგიური სარეაბილიტაციო ცენტრი. პროექტის ინიციატორების მთავარი мотиваცია ის იყო, რომ საქართველოში სარეაბილიტაციო ცენტრები არ არსებობს. სწორედ ამიტომ მათი მიზანი ქვეყანაში სამედიცინო ტურიზმის განვითარებაა. ადგილზე სრული სარეაბილიტაციო კურსის მიღება მომხმარებლებს 3 წელიწადში შეეძლებათ. თურქეთში სამედიცინო ტურიზმი აქტიურად ვითარდება, მაგალითად ჩვენს მეზობელ ქვეყანაში 2016 წელს 2015 წელთან შედარებით სამედიცინო ტურიზმიდან შემოსავალი 12%-ით გაიზარდა და 715 მილიონი დოლარი შეადგინა. სალომე, თურქეთის სტატისტიკის ინსტიტუტის მონაცემებია ეს და უნდა აღვნიშნოთ, რომ 2016 წელს ტურიზმიდან შემოსავლები ჯამში დაახლოებით 30%-მდეა შემცირებული, 29.7%-ით, ეს არის 22 მილიონ 107,000. დიახ, ეს არის მონაცემები თურქეთის შესახებ და რა პერსპექტივა აქვს საქართველოში სამედიცინო ტურიზმს, რა გვჭირდება ამ სფეროს განვითარებისთვის და რა პრობლემებია მაია სიდამონიძის რუბრიკაში, სწორედ ამ თემაზე იქნება საუბარი. მაია, მოგესალმები და გისმენთ ყურადღებით თან იმის გათვალისწინებით, რომ თქვენი რუბრიკის დღევანდელ სტუმარს განსაკუთრებული წარდგენა ჩვენი საქმიანი დილის მაყურებლისთვის აუცილებლობას არ წარმოადგენს. დილა მშვიდობის ანა, ნამდვილად ბატონი პაატა რატიანი უკვე დეტალურ წარდგენას აღარ საჭიროებს.
დღევანდელი ჩვენი თემა არის სამედიცინო ტურიზმსა და სამედიცინო ტურიზმი მოდით უფრო გავშალოთ მაყურებლისთვის, რას მოიცავს. ანუ ეს არის რაღაცა ქვეყნის სამკურნალო, ასე ვთქვათ, მიკროკლიმატური პირობები თუ სხვა რაღაცები, რითაც მაგალითად თურქეთი დღეს ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანაა. დღესდღეობით გლობალიზირებულ მსოფლიოში გვიწევს ცხოვრება, რომელშიც სამედიცინო ტურიზმის განვითარება ერთ-ერთი თანამედროვე ტრენდია. ბევრი ქვეყანა ცდილობს ამ დარგის განვითარებას და ეს პოპულარული ხდება ჩვენს რეგიონშიც. თურქეთი, რა თქმა უნდა, წარმატებული მაგალითია, საქართველოც მიხარია, რომ ამ ტრენდს, ასე ვთქვათ, უბავს მხარს და ნელ-ნელა ცდილობს თავის ადგილი დაკავოს. საქართველოს მოახდინოს პოზიციონირება ამ სფეროში. პირველ რიგში მნიშვნელოვანია სწორად გავიაზროთ თუ რა ინდუსტრიასთან გვაქვს საქმე და რა ბენეფიტები მოგება შეიძლება ნახოს ქვეყანამ აქედან. აქ შეიძლება ვისაუბროთ როგორც ქვეყანაზე, სამთავრობო დონეზე, ასევე ცალკეულ ინსტიტუციებზე, კლინიკები იქნება ეს თუ სასტუმროები თუ სარეაბილიტაციო ცენტრები. ორ ჯგუფად დავყოფთი მე ამ ბენეფიტებს, ეს არის პირდაპირი სარგებელი, რომელსაც ნახულობს ადგილობრივი სამედიცინო სისტემა, ეს არის უცხოელი ჩამოსული უცხოელი პაციენტი, სამედიცინო ტურისტი, ეგრეთ წოდებული, რომელიც იხდის სამედიცინო მომსახურების თანხას, იხდის ასევე არასამედიცინო მომსახურების ხარჯებს. ამ სფეროში დღეს ქართველი პაციენტიც ვერ იღებს შესაბამის მომსახურებას, როგორ შეიძლება საქართველოს ეს არის სამუშაო საგანი, ეს არის მიმართულება, რომელზეც ყველამ ერთად უნდა ვიმუშაოთ. აუცილებელია რომ იყოს სტრატეგია, გარკვეული ხედვა ამ მიმართულებით. თუმცა დღეს აიგივე სტომატოლოგიური თუ კოსმეტოლოგიური მიმართულება შედარებით უფრო განვითარებული არის. არის გარკვეული წარმატებები რაღაც მიმართულებებით, მათ შორის მეც გამოვყოფდი დენტალურ ტურიზმს, ანუ სტომატოლოგიის მიმართულებით, თუმცა ეს არ არის სისტემური ხასიათის და გლობალურად, რეგიონულად გვჭირდება გაცილებით მეტი ნაბიჯების გადადგმა. თქვენ ისნებართ დავასრულებ ბენეფიტების შესახებ მოკლედ ძალიან საუბარს, ეს არის პირდაპირი ბენეფიტები, რომელსაც შემოსული თანხების სახით იღებს ქვეყანა და სამედიცინო დაწესებულებები პაციენტებისგან, მათი თანხმდებირებისგან და არაპირდაპირი. მინდა ამაზე გავამახვილო ყურადღება, რომ სამედიცინო ტურიზმის განვითარება ზოგადად ინტერნაციონალიზაცია ჩვენი ჯანდაცვის სერვისების იძლევა ირიბ ეფექტს განვითარებაში, წევს მაღლა სტანდარტებს ადგილობრივ სამედიცინო მომსახურებაზე, ამაღლებს ასევე სამედიცინო პერსონალის მომზადების დონეს, რაც წაადგება ცალკეულ კლინიკებს ადგილობრივ კონკურენციაშიც, ადგილობრივ პაციენტის მოსაზიდადაც, ასევე ეს აძლიერებს ქვეყნის იმიჯს, ქვეყნის ჯანდაცვის იმიჯს რეგიონულად, ასე რომ ირიბი ეფექტი სამედიცინო ტურიზმის განვითარებისგან არის ძალიან მნიშვნელოვანი, ის იძლევა სწრაფ შედეგებს, რაც შეეხება პირდაპირ ბენეფიტებს, უცხოელი პაციენტების ნაკადების სახით, ეს გაცილებით უფრო გრძელვადიანი ამოცანაა. და ამ მიმართულებით არის მეთოდური ნაბიჯების გადადგმა საჭირო. და რომელ ბაზრებზე წარმოგიდგენიათ მომავალში საქართველოს სამედიცინო ტურიზმის კუთხით პოზიციონირდებოდეს, რომელი ქვეყნებიდან? ძირითადად როგორც წესი ქვეყნები, რომლებიც იწყებენ სამედიცინო ტურიზმის განვითარებას, კონცენტრირდებიან მათ სამეზობლოზე, რეგიონულ ქვეყნებზე, ასევე უნდა მოახდინოს საქართველოსაც ამ მიმართულებით. ეს იქნება კავკასიის რეგიონი და ცოტა უფრო ფართოდ ჩვენი სამეზობლო. სადაც ჩვენ გაცილებით მეტი არგუმენტაცია გვექნება იმ კონკურენციაში, რომელიც უნდა გვესმოდეს, რომ ყოველწლიურად იზრდება. მაგრამ ხშირად, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ სამედიცინო ტურიზმზე, ბევრისთვის ასოცირდება ეს იმ რესურსებთან, რაც საქართველოს გააჩნია და გააჩნდა საბჭოთა კავშირის დროს და იყო საკმაოდ პოპულარული. ხალხი დადიოდა ბორჯომში, ნუნისში, წყალტუბოში, ქობულეთში საკმაოდ ასე ვთქვათ აღმოჩნდა პოტენციალი გულსისხლძარღვთა დაავადებებისთვის. ეს უფრო გამომდინარე არის ბუნებრივი მიკროკლიმატური და სამკურნალო რესურსებიდან. რამდენად ამ მიმართულებითაც შეიძლება, იმიტომ რომ არსებობს ასეთი პრეცედენტებიც იგივე ჩეხეთში, უნგრეთში და ამ შემდეგ. რასაკვირველია არსებობს, მაგრამ მოდით მე ესე ვიტყოდი. ჩვენ უნდა შევაფასოთ ჩვენი დღევანდელი არსებული მდგომარეობა, დღევანდელი შესაძლებლობები, გარკვეულწილად უნდა დისტანცირდეთ იმ საბჭოთა სტერეოტიპებისგან თუ მიდგომებისგან, რომელიც იყო და გვახსოვს, რომ ვიყავით პოპულარული. ანუ არის იმის შესაძლებლობა, რომ დღეს რო ლაბორატორიულად ეს ყველაფერი შემოწმდეს, არ იყოს ისეთი შედეგი. აუცილებელია გარკვეული შიდა სერვისების კვლევა, გააზრება ჩვენი დღევანდელი მდგომარეობის და შემდგომ უკვე ჩამოყალიბება სტრატეგიის.
იმ ბაზრებისთვის, რომლებზეც ორიენტირდებით თუ რა საექსპორტო სამეცნიერო ტურიზმის პროდუქტი შეიძლება მათ შევთავაზოთ. შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ის ძველი სტერეოტიპები საერთოდ არ გამოგვადგება დღევანდელ რეალობაში და სულ სხვა მიმართულებით უნდა წავიდეთ. ანუ ეს არის უკვე კვლევის საკითხი, ასევე აღნიშნავდი აუცილებლად, რომ ის ორგანიზაციები, რომლებიც აპირებენ სამეცნიერო ტურიზმის განვითარებას, აუცილებელია, რომ შექმნან გარკვეული სტრუქტურა ამ მიმართულებით, სულ მცირე, სულ მინიმუმ ერთი თანამშრომელი მაინც ყველა დიდ კლინიკას უნდა ყავდეს გამოყოფილი შესაბამისი უნარჩვევებით, რომელიც განავითარებს საერთაშორისო მიმართულებას და შემდგომ იმუშავებს სწორედ ამ სტრატეგიის და ხედვების ჩამოყალიბებაზე. საკმაოდ ისეთი კომპლექსური სფერო და მიმართულება არის, ბევრი ინვესტიციებსაც მოითხოვს, უფრო მეტ ინფრასტრუქტურას, ვიდრე შეიძლება სხვა, ასე ვთქვათ, ტურიზმის მიმართულება და ტურისტული პროდუქტის განვითარება მოითხოვდეს. რამდენად ფიქრობთ, საქართველოს აქვს დღევანდელ დღეს ეს რესურსი და რამდენ წელიწადშია მისაღწევი ეს ყველაფერი? მე ვფიქრობ, ამ მიმართულებით შესაძლებლობის ფარგლებში, იმ ინვესტიციების ფარგლებში, რომელიც შეგვიძლია განვახორციელოთ, მუშაობა უნდა დაიწყოს. ეს არის პროცესი, ეს არ არის ერთჯერადი, ასე ვთქვათ, აქტიობა. ეს პროცესში ჩვენ აუცილებლად მოგვიტანს შედეგს. გამოჩნდება პროცესში თუ რა მიმართულებით უნდა განვითარდეთ უფრო მეტად. რეგიონულად საქართველოს ყველანაირი შანსი გააჩნია, რომ მათ შორის ინვესტიციების თვალსაზრისითაც მომხიბვლელი იყოს, თუნდაც ჩრდილოეთ კავკასიის რესპუბლიკებისთვის, სადაც ამ მიმართულებით გაცილებით დაბალი. ამ ქვეყანას უფრო შევადარებდით ჩვენ თავს ამ წუთას, თუნდაც ამ სფეროში, სამედიცინო ტურიზმში. მე გამიჭირდება ესეთი შედარების გაკეთება, ჩვენი მასშტაბებიდან გამომდინარე, უფრო ალბათ ავიღებდი ჩეხეთს ან სლოვაკეთს, რომელიც ცდილობს, რომ მათ სამეზობლოში, მიუხედავად მათი სიმცირისა, მიუხედავად მათი შედარებით შეზღუდული ფინანსური შესაძლებლობებისა, თავის ნიშა იპოვონ და ეს მიმართულებები განავითარონ. აქვთ და ამ მხრივ იქაც სწორედ დენტალური ტურიზმი, ესთეტიური მედიცინა, პლასტიკური ქირურგია, ეს მიმართულებებია წამყვან ადგილებზე. ასე რომ მე ვფიქრობ, მე მივესალმები, რომ ამ მიმართულებით დაწყებულია ფიქრი, ტარდება უკვე რეგულარულად გარკვეული ღონისძიებები, ადამიანები გარკვეულ მოსაზრებებს გამოთქვამენ, ჩემი შეხედულებით შეიძლება ყოველთვის არ ვეთანხმებოდი ამ მოსაზრებებს, მაგრამ ეს პროცესი რომ დაიწყო, უკვე არის ძალიან დადებით და ჩვენ ადრე თუ გვიალ მივალთ რაღაც ისეთ კონდიციებში. ძალიან დიდი მადლობა პაატა თქვენი რჩევებისთვის, კონსულტაციებისთვის, ჩვენ ვემშვიდობებით მაყურებელ შემდეგ კვირამდე, კვლავ უფრო და უფრო საინტერესო თემებით. მადლობა მაინც და მოიძეს და პაატარატიანს. საქართველოს ტურიზმის სექტორის პრობლემებზე საუბრებთან ერთად სამეცნიერო დაუბრუნდეთ ისე მან ჩაწერა ექსკლუზიური ინტერვიუს კიდევ ძალიან ბევრი თემა. სწორედ ბიზნესმენთან საუბრისას მან კუთვნილ ქობულეთ ჯორჯიან პალასში მოახერხა, რომ რამდენიმე კითხვაზე მიიღო თემურჭყონი ესე განპასუხი, თუმცა ამას საქმის კურსის მაყურებელი გუშინაც ნახავდა. დღეს გარკვეული თემები მაინც დაგვრჩა, მსალმე რა დაგვრჩა და რა შეგვიძლია საქმიანი დილის მაყურებელსაც გავუზიაროთ. ანა, ინტერვიუდან კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო რამ არის დარჩენილი, რასაც უკვე შემდგომი გადაცემების განმავლობაში აუცილებლად იხილავს ჩვენი მაყურებელი, რაც შეეხება ტურიზმს. თემურჭყონია გარკვეულწილად უარს ამბობს ლუდისა და თამბაქოს ბიზნესზე, სამაგიეროდ აქტიურდება ტურიზმის მიმართულებით. ბიზნესმენი ფლობს სასტუმროს ქობულეთში და ფართოვდება საქართველოს სხვა რეგიონებშიც, მაგალითად ქუთაისში მერიოტის ბრენდის სასტუმროს აშენებს, ამიტომ მასთან საუბრისას განსაკუთრებული ყურადღება სწორედ ტურიზმის სექტორს დაუთმეთ. ბიზნესმენი რამდენიმე პრობლემაზე ამახვილებს ყურადღებას, შეგვიძლია მოვისმინოთ მისი კომენტარი. 25 წელზე მეტია რეგულარული რეისები არ არის დანიშნული თბილისი-ბათუმი. არის სეზონური ერთი. სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხა რაც არსებობს, დასუფთავება იქნება თუ მოვლა, ეკოლოგიური დასუფთავება, ზღვის მოვლა, სანაპიროს მოვლა არ ხდება. სახელმწიფო უნდა განავითაროს ეს ყველაფერი. ბიზნესმენს ხელი უნდა შეუწყოს და აიძულოს კარგი გაგებით, რომ ჩვენ გვაქვს პროექტი აქ და აქ ჩადეთ ფული. რატომ ვერ განვითარდა ტურიზმი ქობულეთში ამ დრომდე? ბიზნესმენი ამბობს, რომ ამაში დამნაშავე არის როგორც სახელმწიფო, ისე კერძო სექტორი. თემურჭყონიას თქმით, ქობულეთში მინიმუმ 50 მაღალი კლასის სასტუმრო უნდა არსებობდეს. ანტალიაში 5 წლის უკან, 25 წლის უკან უკაცრავად სულ მე როგორც მახსოვს 3 თუ 4 სასტუმრო იყო. ეხლა არის 500-ზე მეტი და ყველა არის დატვირთული. რაც მეტი სასტუმრო იქნება, სტუმარის მეტი იქნება. სერვისი გაიზრდება და ქობულეთში უნდა იყოს ჩემი აზრით ესეთი მიტრაპახეო, ესეთი დონის სასტუმრო 50 მინიმუმ. ბიზნესმენი კმაყოფილია საქართველოში ტურისტების რაოდენობით, თუმცა უკმაყოფილოა მათ მიერ საქართველოში დახარჯული თანხებით. თემურჭყონია ამბობს, რომ ქვეყანა მეტი მაღალშემოსავლიანი ტურისტი უნდა მოიზიდოს. 1 მილიონამდე ავედით ტურიზმის
და 2 მილიარდი შემოსავლე ნახეთო. მე ვფიქრობ, რომ 6 მილიონი ცოტა არ არის, მაგრამ 2 მილიარდი ცოტაა. იმიტომ რომ ჩვენთან უნდა შემოვიდეს ტურისტი, რომელიც 6 მილიონმა უნდა დახარჯოს 6 მილიარდი. იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევთავაზოთ ძვირი და მაღალი ხარისხი. ბიზნესმენი აღიარებს, რომ თავის დროზე ქობულეთში მაღალი კლასის სასტუმროს მშენებლობა ემოციური გადაწყვეტილება იყო და არა მოგებაზე ორიენტირებული. თუმცა თემურ ჭყონია გადაწყვეტილებას არ ნანობს. ჩემი ახლობლების ბიზნესმენების და კოლეგების მეუბნებიან, ეს იყო ჩემი ბიზნეს ინვესტიციის შეცდომა. ესე ფიქრობენ. იმიტომ რომ არამომგებიანი თემაა. შეიძლება იმ ბიზნეს მომგებიანობის თვალსაზრისით არ არის საინტერესო, მაგრამ ქვეყნისათვის აუცილებელია თვითონ ქობულეთისთვის აუცილებელი, იმიტომ რომ ღრმად რომ შევიდეთ, თქვა სეზონის განმავლობაში ჩვენთან მუშაობს 350 ადგილობრივი. სხვათა შორის აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ როგორც ბიზნესმენისგან მოვისმინე, მისი გადაწყვეტილება ქობულეთში შეეძინა ყოფილი სანატორიუმი საქართველოს და აქ გაიხსნა სასტუმრო, იყო მისი ბავშვობის სურვილი. ჭყონია ყვება, რომ საბჭოთა კავშირის პერიოდში სანატორიუმი მისაწვდომი იყო მხოლოდ რეჟიმის მაღალჩინოსნებისთვის და მათი ოჯახებისთვის, მას კი პატარა ბიჭს მხოლოდ ღობიდან შეეძლო თვალყური ედევნებინა რა ხდებოდა იქით სხვა სამყაროში, როგორც ის ამბობს, დღეს მას სურს, რომ სასტუმრო ყველასთვის ხელმისაწვდომი იყოს. თემურ ჭყონიასაგან ემოციები არ გვიკვირს, არ გვიკვირს არც მისი ემოციური კომენტარები და სხვა თემაზე შეფასებების მრავალფეროვნება არასოდეს კარგავს პრინციპში ამ შემთხვევაში. თუ გავითვალისწინებთ, რომ სალომე მეცხვარიშვილი თემურ ჭყონიას ბავშვობის ოცნებებსაც ეზიარა, სულაც არ მიკვირს ესეთი ექსკლუზივების წვენა თემურ ჭყონიასგან, რომელიც მუდმივად არის სალომესგან და მას კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო მასალა აქვს შემონახული ამ ვიზიტის შესახებ, რომელიც გასული კვირის ბოლოს შედგა. გულისხმობ სალომეს ჩასვლას ქობულეთში ჯორჯიან პალასის სასტუმროში. დავასრულოთ ამით დღევანდელი საქმიანი დილა, თუ დღის ვიდეო. არა, შეგვიძლია დავასრულოთ და სალომეს საინტერესო ინტერვიუს ნაწილებს დავუდოთ საქმის კურსში. თუ დღეს შემოგთავაზებთ, თუ არა, წინ გელოდებათ ჯერ ქალების ნარატივი და როგორც დაკვირდით, დავით ჯალაღონია საკმაოდ საინტერესო სტუმრებს და ამბებს შემოგთავაზებთ დღის 3 საათზე. დროებით, ხოლმე.